მშვიდობისა დღეს 14 ივნისია და განთიადის სტუდიაში კახა მიქეშვილი და რუსლან გეჯაძე თქვენთვის მუშაობთ. კვირის ბოლო სამუშაო დღეს მოგესალმებით, თუმცა წინ არის დილა და წინ არის სამუშაო დღე. შეგახსენებთ, რომ დღეს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია იხსენიებს ღირსმოწამეებს, შიუახალს, დავითს, გაბრიელსა და პავლე გარეჯელებს. ასევე წმინდა მოწამე იუსტინე ფილოსოფოს ეკლესია ასევე იხსენიებს სხვა წმინდანებთან ერთად იუსტინეს, ხარიტონს, ხარიტას, ეოლაპის, იერექსის, ეონასა და ვალერიანეს გილოცავ წმინდანების ხსენებას და რა თქმა უნდა, მათ შემწეობას გისურვებთ ღვთის წინაშე. რაც შეეხება სტუმრებს თემებს, მოგესალმებათ, რომ მზე კვირას საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს 12-დან ერთ-ერთ უდიდეს დღესასწაულს, სულთმოფენობას. ამ თემასთან დაკავშირებით იქნება ჩვენი პირველი სტუმარი, სიონის საპატრიარქო ტაძრის გლოცავური მღვდელი გიორგი ვაშალომიძე. გადაცემის მსვლელობისას ჩვენ მწერლისა და მთარგმნელის ჯანა ამირეჯიბის ახალი წიგნის შესახებ ვისაუბრებთ, რომელიც მინიატურულ ნოველებს აერთიანებს და მწერლისა და მისი შვილიშვილის უაღრესად საინტერესო დიალოგზეა აკინძული. დეტალებზე თავად ჯანა ამირეჯიბისაგან. გუშინ საქართველოს საპატრიარქოში შედგა და გაიმართა დოქტორანტ ცოტნე ჩაეძის სადისერტაციო ნაშრომის დაცვა. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები იქნებიან თავად ცოტნე ჩაეძე და პროფესორი ელდარ ბუბულაშვილი. და იწყება თენგიზ ამირეჯიბის სახელობის მე-7 საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი. ფესტივალის დამფუძნებელი თათალიჩელი იქნება დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი და დეტალებზე თავად ისაუბრებს. და გადაცემის ბოლოს უკვე ქართული ენის შესახებ ვისაუბრებთ, რაც ძალიან ხშირად ხდება ჩვენს ეთერში. ამჯერად ჩვენი სტუმარი იქნება ფილოლოგიის დოქტორი თია ბურჭულაძე, რომელიც პარონიმების სწორად გამოყენების თემაზე ისაუბრებს, ასე რომ საინტერესო გადაცემა გავუძებდოთ წინ. დაიწყებს დილა განთიადთან ერთად, ვიდრე მოძღვარი სულთმოფენობის თემით შემოგვიერთებოდა. როგორც გითხარით, ეგ სულთმოფენობაა და ჩვენი ჟურნალისტი ელენე ვადაჭკორია სულთმოფენობის ტაძარში იყო, მოილოცა, დაათვალიერა და სიუჟეტ შემოგთავაზებს ამ ტაძრის ისტორიას. მშვიდობა თქვენთან, დილოცავთ ამდენ დღესასწაულს სულთმოფენობისას. ზემოთ მოზაიკური ფრესკა სულთმოფენობისა, 12 მოციქული, მათზე გადმოვიდა სულიწმინდე ცეცხლის ენების სახით. ეს არის შესრულებული ხატწერის ამირიან ბაკურაძის მიერ, რომელსაც ძალიან ბევრი რამე გააკეთა საქართველოში. აი ეს იატაკის მოზაიკა, ეს ანალოგი ათონისთაზე ევერონთა მონასტერში. ჩვენი ქართველი მეფე მაშინ როცა აშენეს მონასტერი, მაშინ თავით ხელით, მათივე ხელითაა გაკეთებული ისე და ის იატაკის ანალოგი გადმოვიღეთ და გავაკეთეთ აქ ეს მოზაიკა. ტაძარში დაცულია ძალიან ბევრი სიწმინდე, წმინდა ნაწილები. დავიწყოთ ჯვარცმიდან, ალბათ უყრიანი იქნება. პირატეს ყველაზე არის მაცხოვრის ჯვრის ნაწილია ჩაბრძანებულია აქ ამ ადგილას, შეგვეციოს მისი მადლი, სრულიად საქართველოს ეს ვერცხლით შენაჭედი ხელნაკეთი ჯვარცმა, აქ დაცულია წმინდა ნიკოლოზის ნაწილი, მისი სამი მღვდელმთავარია წმინდა ნიკოლოზი, წმინდა სპირიდონ, წმინდა ანთიმოზ ივერიელი, წმინდა ნიკოლოზის ნაწილი, წმინდა სპირიდონის ნაწილი და სპირიდონის პაჩუჩი. საბურთალოზე მდებარე სულთმოფენობის სახელობის ტაძრის მშენებლობა უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით 2013 წელს დაიწყო. ეკლესიის წინამძღვარი დეკანოზი იოსებ გოგოლაძე ახლა იმ პერიოდს იხსენებს, როდესაც 6 წლის წინ ტაძარში საქართველოს ეკლესიის მწყემსთავარი მიბრძანდა. მოგიხსენებათ იქით გვერდზე წმინდა ენოს ტაძარია. ეს ადგილი მაშინ ესე თქვათ შემოღობილი და რამე არ იყო ჩვეულებრივი სკვერი. 2013 წლის 31 მაისის საღამოს 4 თვის შემდეგ უწმინდესი მობრძანდა. მეორე დღეს მოგიხსენებათ პირველში ნინოობა, დალოცა ტაძრის მრევლი მოზეიმენი. ჩვენ უთხარი ჩვენი განზრახვა წარუდგინეთ ბატონი თეიმურაზი მის მეუღლესთან ერთად, ქალბატონ ლეილასთან ერთად. უთხარით ამ ადამიანს ჰქონდათ ამის სურვილი, რომ აქ ტაძარი აგოშენებია და 2013 წლის 17 სექტემბერს დავიწყეთ ტაძრის საფუძველის ამოღება. მანამდე აქ ამ ადგილას დიდი ქვაიდა და ქვაზე იყო ფაში გამოკვეთილი ჯვარი, ნიშნად იმისა, რომ ტაძარი უნდა აშენებულიყო. და 2016 წლის 17 აპრილს ტაძარი აკურთხა მეუფე დოსითეოსმა, ეპისკოპოსმა ბელგიისა და ჰოლანდიისა.
ჩამოდანებული იყო მისი უთმესოთა საკურთხევით და აი არასრული 3 წელი დაჭირდა ტაძარს რომ ესეთი რასახითაც ფაქტობრივად ეხლა ამ სახით რომ ეკურთხა ტაძარი გარდა მოხატულობისა საკურთხევლის მოხატულობა მაშინაც იყო სულთმოფენობის სახელობის ტაძარი თავისი არქიტექტურული სტილით, დავანებული სიწმინდეებითა და ხატწერით გამორჩეულია. ეკლესიის წინამძღვარი ახლა იმ წმინდათა წმინდა ნაწილებს გვაცნობს, რომლებიც ტაძარშია დაცული. აქვეა ვერცხლით მოჭედილი უნიკალური სახარება, რომელიც წმინდა კათოლიკოს პატრიარქ კირიონ მეორის ხელმოწერასაც ინახავს. დაცულია ჩვენთან უნიკალური სახარება, რომელიც ეკუთვნის უნივერსიტეტის ბიბლიოთეკას, მაგრამ მადლობა რომ ეს ვთქვათ დროებით ფლობელობაში გვაქვს ასევე ვერცხლში ნაჭედი წმინდა სამების ხატიატრინალ 4 מחარებელი უკანა მხარე ესეც მოჭედილი და ეს სახარება უნიკალურია იმით რომ ამ სახარებაში არის ხელმოწერა ოღონდ ერისკაცობის დროინდელი წმინდა პატრიარქ კირიონისა გიორგი იერონომიძე საძაგლიშვილი 1875-12-12, ესე იგი 12 დეკემბერსაა ხელმოწერილი. ესაა სანაწილე, აქ ჩავდანებულია წმინდა ნაწილები. წმინდა მოციქულისა სიმონ კანანელისა. წმინდა სერაფიმე და ილოდორე გლინელები. კლიმენტი რომის პაპი. მაქსიმე ბერძენი. თხოთიჯბრის ნაწილი და ათანასე დიდის ნაწილი. 40 სებასტიელი, დავიდა კონსტანტინე, შიომ ღვიმელი, საბა განწმენდილი, გერასემი ორდანელი და ასევე უჯარმიზმის ნაწილი. ეს არის დიდი სიწმინდეები. ამათაც ახლა ნელ-ნელა ხატებში ჩავაბდანებ და ტაძრებში განვაგდებ, რომ ყველას კონდეს საშუალება, რომ მიემთხვეს ამ დიდ სიწმინდეებს. სულთმოფენობის დღესასწაული ყველა მართლმადიდებლისთვის გამორჩეული დღეა, თუმცა ტაძარში ეს დღე ყოველთვის განსაკუთრებული სიხარულით აღინიშნება. დეკანოზი იოსებ გოგოლაძე დღესასწაულის არსზე გვესაუბრა. რაც შეეხება დღესასწაულს სულთმოფენობისას, მოგეხსენა დიდი დღესასწაულია, ძალიან დიდი დღესასწაულია. მას მოიხსენიებენ როგორც ეკლესიის დაბადების დღეს, ასევე მარტვილია მოგეხსენა ნიშნავს დამოწმებას, მოწმობას, მოწამეობას. სულთმოფენობის დღეს, ახლა წელს უწევს ახალი სტილი 16 ივნისს, პეტრე მოციქულმა, გადმოვიდა მოციქულებზე სულიწმინდა იქადაგა იერუსალიმში და ამ დღეს 3000 ადამიანი მოინათლა. ესე ვთქვათ, პირველი წევრები მართლმადიდებლური ეკლესიის იყვნენ 3000 ადამიანი და მათი მოძღვრები მოციქულები. 16 ივნისს ტაძარი კვლავ ყვავილებით მოირთვება და ეკლესიის მრევლის სასულიერო პირებთან ერთად სულთმოფენობასა და ტაძრის დღესასწაულს იზეიმებს. სადღესასწაულო წირვა დილის 8 საათზე დაიწყება. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა ელენეს ასეთ საინტერესო სიუჟეტისთვის. სწორედ იგივე თემაზე სულთმოფენობაზე ვაგრძელებთ ჩვენ საუბარს. მოძღვართან ერთად შემოგვიერთდა სიონის საპატრიარქო ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი გიორგი ვაშალომიძე. დილამშვიდობისა მამა. დილამშვიდობის. გაგულოცოთ მამა გიორგი და დამდეგ სულთმოფენობას გილოცავ. წინასწარ გილოცავთ. თქვენს მაყურებელს სრულიად საქართველოს საქრისტიანოს. მამა გიორგი, რა დღესასწაულია სულთმოფენობა? რას ვზეიმობთ ჩვენ ამ დღეს? დიახ, ეს მართლაც უაღრესად მნიშვნელოვანი დღეა ქრისტიანის ცხოვრებაში და ზოგადად ქრისტიანულ იდეოლოგიაში. დავიწყოთ ისტორიით, სულიწმინდის მოფენა აღწერილია ლუკა მახარებლის მიერ საქმე მოციქულთა წიგნში, ის ერთადერთი აღწერს ამას. ჯერ წარმოვადგინოთ თხრობა თუ რა წერია საქმე მოციქულთა ტექსტში და შემდგომ შეძლებისებრ განმარტოთ ის. ლუკა მახარებლის თანახმად ის ასე იწყებს თხრობას, რომ აღსრულებას ამას დღისა მიერ გასისასა, ანუ თანამედროვე ქართლით რო თქვა 50-ობის დღესასწაულის იდგა და ჩვენ ქვემოთ ვისაუბრეთ რას ნიშნავს ეს 50-ობის დღესასწაული, რომ ზეციდან გაისმა ხმა როგორც ძლიერი ქარისა და გარდამოვიდა სულიწმიდა განყოფილი ცეცხლის ენების სახით და დაადგრა შეკრებილ მოციქულებზე, რომელნი შეკრებილნი იყვნენ ერთ-ერთ სახლში ზედაქორში, ასე ვთქვათ, ანუ სახლის მაღალ ადგილზას და რის შედეგადაც მოციქულები სხვადასხვა ენაზე ამეტყველდნენ შეკრებილ იერუსალიმში შეკრებილ საზოგადოებას ძალიან უკვირდათ
მოციქულთა სხვადასხვა ენაზე მეტყველება, აქ იყვნენ ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნიდან იყვნენ ჩამოსულნი და როგორც ლუკა მახარებელი შენიშნავს, თითეული მათგანი საკუთარ ენაზე ისმენდა ქრისტიანულ მოძღვრებას. და ამით იმავე მახარებლის შენიშვნით ადამიანებს, გარკვეულ ნაწილს ადამიანებისას ეგონათ, რომ ისინი მთვრალნი იყვნენ და ამ დროს პეტრე მოციქული წარსდგება საზოგადოების წინაშე და სახეზე გვაქვს მისი პირველი ქადაგება, მისი პირველი ქრისტიანული ქადაგება, რომლის შედეგადაც 3000 კაცი მოექცევა და ეს არის ქრისტიანული ეკლესიის პირველი მრევლი. ზოგადად მოგეხსენება თქვენ, რომ სულთმოფენობის დღესასწაულს უკავშირდება ახალი აღთქმის, ანუ ქრისტიანული ეკლესიის დაფუძნების დღე, ანუ ქრისტიანული ეკლესია დაფუძნდა, დაიბადა სწორედ სულთმოფენობისას. მამა გიორგი, ბოდიში გადავატინებთ. მოსემ ებრაელებს 51 დღეს მისცა ჯული, ასევე 50 დღეს რაიმე კავშირი აქვს ამ ორ სწორედ ამის აღნიშნავს ვაპირებდი ახლა, სწორედ აი ჩვენ ზემოთ აღნიშნეთ, რომ ლუკა მახარებელი ასე იწყებს თხრობას, რომ იყო 50-ობის დღე. დიახ, თქვენ მართალი ბრძანეთ, რომ პასექიდან, ანუ მოსეს მიერ ებრაელთა ტყვეობიდან გამოყვანის 50 დღეს ღმერთმა მოსეს და შესაბამისად ებრაულ საზოგადოებას მისცა რჯული. ეს დღე ითვლება ძველი აღთქმის ეკლესიის დაფუძნების დღეს. ხოლო აღადგომიდან 50 დღე, ანუ სულთმოფენობა, ითვლება ახალი აღთქმის ეკლესიის დაფუძნების დღედ. რა თქმა უნდა, ეს ეგრეთ წოდებული დამთხევა ბრჭყალებში შემთხვევითი არ იყო და შემთხვევითი არ არის, ვინაიდან დასრულდა ძველი აღთქმის ეკლესიის მოსაგრეობა და დაიწყო ახალი აღთქმის ეკლესიის ღვაწლი. ძველი აღთქმის ეკლესიამ საკუთარი როლი შეასრულა, საკუთარი მისია ამოწურა და გზა დაუთმო ახალი აღთქმის ეკლესიას. სწორედ ამიტომ მოხდა სწორედ ძველი აღთქმის ეკლესიის დღეს, დაფუძნების დღეს ახალი აღთქმის ეკლესიის დამფუძნებლობა. ძველი აღთქმის ეკლესიას თქვენ მოგეხსენებათ არ ქონდა მაცხოვნებლობითი თვისება, ანუ იგი ვერ აცხოვნებდა ადამიანებს, ჩვენ ვიცით რომ ძველი აღთქმის პერიოდში ყოველი ადამიანი მიდიოდა ჯოჯოხეთში მართავნიც და ღვთის წინაშე ცოდვილნიც, მაგრამ რა თქმა უნდა მართავთ ჯოჯოხეთში ჰქონდათ უდიდესი სასუება, რომ სწორედ დაფუძნდებოდა ახალი აღთქმის ეკლესია, რომ ქრისტე დახსნიდა ჯოჯოხეთის ტყვეობას და შეიყვანდა მათ სასულში, რაც აღსრულდა მაცხოვრის ჯვარცმისას და აღდგომისას და რაც განასრულა სულიწმიდის მოფენამ. ანუ დაფუძნდა ახალი აღთქმის ეკლესია. აი რომ მივყვეთ მოვლენებს, ძალიან საინტერესოა წერს მახარებელი, როგორც უკვე აღნიშნეთ, რომ იყო ზეციდან ხმა, როგორც ძლიერი ქარი. ზოგადად აი კრილე იერუსალიმელი ამ ხმას უწოდებს ზეციურ საყვირს. საყვირი თქვენ მოგეხსენებათ ზოგადად წმინდა წერილში მოასწავებს რაიმე მოვლენას, მაგალითად აი ჩვენ აპოკალიფში გვხვდება საყვირების თემა, რაც მეორე მოსვლას მოასწავებს. იქამდე იერიქონის აღებისას გვხვდება ძველ აღთქმაში საყვირების თემა, რაც იერიქონის დაცემას მოასწავებს და ასე შემდეგ. ანუ კრილე იერუსალიმელის თანახმად ეს იყო ხმა, რომელიც ამცნებდა ადამიანებს უდიდესი მოვლენის დადგომის შესახებ. რაც შეეხება ცეცხლის ენებს. ცეცხლის რატო მაინც და მაინც ცეცხლის მოგეხსენება თქვენ, რომ ცეცხლს აქვს ორი თვისება, შემწველობა და ნათლის თვისება აქვს. მას ხო შემწველობაში იგულისხმება ცოდვის შემწველობა, ხოლო ნათელში იგულისხმება ღვთაებრივი ნათელი. აი ნეტარი იერონიმე ბრძანებს, რომ სულიწმიდამ ორი სახით გამოავლინა თავი, ერთი მტრედის სახით, როცა ნათლისღებისას გარდამოვიდა და მეორე ცეცხლის სახით, როცა ცეცხლის გამყოფილი ცეცხლის ენების სახით გარდამოვიდა მოციქულებზე. ისიც ძალიან საინტერესოა, რომ სულიწმიდის მოვლენის ცეცხლის სახით გარდამოსვლა უკავშირდება მაცხოვრის იოანე ნათლისმცემლის სიტყვებს, რომელიც ბრძანებს, რომ გახსოვთ თქვენ, მე თქვენ გნათლავთ წყლით, ხოლო შემდგომ მომავალი, რომელიც ჩემზე უპირატესია, მოგნათლავთ თქვენ სულით და ცეცხლით. და აი იოანე ოქროპირის შენიშვნით აქ ცეცხლში სწორედ სული წმიდის გამომავლობა იგულისხმება. რაც შეეხება ენებს, მოგეხსენება თქვენ, რომ ენა მეტყველების საშუალებაა და სული წმიდის მოფენის შედეგი იყო ის, რომ მოციქულებმა სხვადასხვა ენაზე დაიწყეს ამ მეტყველება. განყოფილი ენები ნიშნავს რას? ერთის მხრივ, როგორც შენის ნეტარი იერონიმე, სული წმიდა არ განიყოფა, სული წმიდა ერთია.
განიყოფა ნიჭი, რომელსაც ის მიულენს იმ ადამიანებს, რომელთაც მიულენს და რომელიც მზად დახვდებიან ამ მადლს. სწორედ ასე განიყო სულიწმიდის მადლი და მათ დაიწყეს ამეტყველება. ეს ერთი და რაც შეეხება ძალიან საინტერესოა ზოგადად აი რატომ მოხდა მაინცსა და მაინც აი რა საჭირო იყო ასე ვთქვათ სხვადასხვა ენებზე ამეტყველების. ამის ერთადერთი დანიშნულება იყო ის, რომ სრულიად სოფლიოს უნდა ხარებოდა ქრისტიანული აზროვნება, ქრისტიანული მაცხოვნებელი მოძღვრება უნდა ხარებოდა ყოველ ენაზე მოლაპარაკე ადამიანს. სხვათა შორის ამ კონტექსტში განმარტებლები ძალიან საინტერესოდ მოიხმობენ ძველ აღთქმისეულ ბაბილონს. თქვენ მოგეხსენებათ ეს ისტორია აღწერილია დაბადების წიგნში, რომლის თანახმადაც ადამიანებმა მოისურვეს რომ აღეშენებინათ კოშკი, გოდოლი, რომლის წვეროც ზეცას მიწვდებოდა. სათავე და საფუძველი ამ idეისა იყო ამპარტავნება, ან მათ უნდათ რომ წარმოეჩინათ, ასე ვთქვათ, თავიანთი დიდებულება და როგორც ბიბლიაში დაბადების წიგნში აღნიშნული, ღმერთმა არ ისათნოვა მათი ეს განზრახვა და მათ ენები აღურია. იქამდე მოსაწინასწარმეტყველი, რომელიც ავტორია დაბადების წიგნისა, შენიშნავს, რომ იქამდე სრულიად სოფლიოს ხალხები ერთ ენაზე მოლაპარაკენი იყვნენ და აი ბაბილონის გოდოლის, ასე ვთქვათ, ქმედების შემდგომ მოხდა მათი ენების აღრევა და მათ ვერაფერი ვერ გაუგეს ერთმანეთს და დაიშალნენ და რა თქმა უნდა ეს განზრახვა ჩაიშალა. ბაბილონი თვითონ სიტყვა აღრევას ნიშნავს. ანუ აი განმარტებელთა მიხედვით ის რაც ბაბილონმა აღურია, ანუ უცხო ესე ძალიან საინტერესოა რომ უცხო ენათა წარმოშობის საფუძველი გახლდათ ღვთისადმი გაუცხოება. ანუ ისინი ერთის მხრივ გაუცხობდნენ ღვთისგან და ღმერთმა მერე ისინი გაუცხოვა ერთმანეთისაგან და ისინი წავიდნენ და ასე წარმოიშვა შემდგომ სხვადასხვა ენაზე მოლაპარაკე სხვადასხვა ხალხები, ქვეყნები, ერები და ასე შემდეგ. ხოლო სულიწმიდის მოფენისას, სულიწმიდის მოფენამ ეს აღრეული საზოგადოება ისევ ერთ ორგანოში გააერთიანა, რასაც ქრისტიანული ახალახთმისეული მაცხოვნებელი რელიგია ქვია. მამა გიორგი, სახარება ჩვენ ხვდებით, როდესაც მაცხოვარი მიმართავს მოციქულებს, მე თუ არ წავედი, არ მოვა სულიწმინდა. ამით ბუნებრივია ხაზე ესმევა, რამდენად საჭიროა და აუცილებელი სულიწმინდის მოფენა. ზოგადად რა სარგებლობა მოიტანა ესეთი მარტივად რო ვთქვათ, ამ შემთხვევაში მოციქულებისთვის და მთელი კაცობრიობისთვის სულიწმინდის მოფენა. დიახ, აი უნდა აღინიშნოს პირველეს ყოვლისა თქვენ მართალადაც მაცხოვრის ეს სიტყვები, რომ მე თუ არ წავედი, არ მოვა სულიწმინდის, აქ იგულისხმება მისი ამაღლება და სხვათა შორის მაცხოვრის ამაღლება პირდაპირ კავშირშია სულიწმინდის მოფენასთან და აი ადრეულ საუკუნეებში ეს დღესასწაული ერთადაც კი აღინიშნებოდა ხოლმე. და სხვათა შორის ჩვენ ამის დამადასტურებელი ფრესკებიც გვაქვს შემორჩენილი, სადაც კომპოზიციები, ვთქვათ, სულთმოფენობისა და ამაღლების კომპოზიცია ერთ ჭრილშია განხილული და ერთ სცენად არის წარმოდგენილი. რა თქმა უნდა, მაცხოვრის ამაღლება, რატო რომელიც აი სულ რამოდენიმე დღის წინ დღესასწაულით ხო გასულ ხუთშაბათს მაცხოვრის ამაღლებით აამაღლა განკაცებულმა ღმერთმა ადამიანური ბუნება. ადამიანური ბუნება დასვა მამის მარჯვნივ მჯდომარეა, ხო? ვიცით ჩვენ თუ მას როგორც ღმერთს თავისთავად ცხადია ამაღლება არ ჭირდებოდა, იმიტომ რომ არც დაუტოვებია მას სამების წიაღი, სამება არ განიყოფება, ვიცით ჩვენ, ხო? მაგრამ მას საკუთარია ადამიანური ბუნება აღამაღლა, კაცური ბუნება აღამაღლა და როგორც პავლე მოციქული ამბობს, იგი არის წინამორბედი ჩვენი სათავეში, ანუ იქ ერთხელ ეუბნება კიდეს მოციქულებს, რომ მე უნდა წავიდე და გამგიმზადოთ თქვენ იქ ადგილი, ხო? და აი ამ ამაღლების შემდგომ უკვე სულიწმინდის მოფენა ხდება. თქვენ გაახსოვთ, როცა ამაღლება ხდება, მაცხოვარი ეუბნება მოციქულებს, რომ იერუსალიმს არ განშორდნენ, სანამ ანუ მოციქულთა მისიის აღსრულება დაიწყო სწორედ სულთმოფენობისას. ანუ როცა სულიწმინდის მადლი გარდამოვიდა მათზე და ისინი აღივსდნენ სულიწმინდის მადლით და უკვე დაიწყეს მათი მისია, ანუ მქადაგებლობა სოფლიოს სხვადასხვა კუთხეში. რაც შეეხება შედეგს, რა თქმა უნდა, განუზომლად დიდია შედეგი აი ამ უდიდესი დღესასწაულისა თითოეულ ადამიანზე, ვინაიდან როგორც ზემოთ აღნიშნეთ, აი ამ უდიდესი ფაქტით დაფუძნდა წმიდა მართლმადიდებელი ქრისტიანული ეკლესია, სხვათა შორის აი ტერმინი ეკლესია ეკალეო ბერძნულად ნიშნავს ვეძახი, მოვუხმობ და როცა აი წმიდა კირილე იერუსალიმელი ამ სიტყვის ეტიმოლოგიას ეხება, ის ბრძანებს, რომ ეკლესიასო ბრძანებს ის ასე ეწოდება, იმიტომ რომ ის ყველას უხმობს და აერთიანებს. ანუ დავაკვირდეთ მოხმობა და გაერთიანება. ანუ ერთის მხრივ ჩვენ ახალი აღთქმისეული ეკლესიის წიაღში დაგვპატიჟა ქრისტემ.
როგორც აი მე ქორწინათა იგივე გვამსო ჩვენ ხო ქორწილის ნადიმზე პატიჟებს თქვა ადამიანებს, მაგრამ ნაწილი მიდის, ნაწილი არ მიდის. მაგრამ გაერთიანებაზე დავამ, თუ კი შენ შეხვალ ეკლესიაში, ამ შემთხვევაში გაერთიანდები შენ ქრისტეში. ამ შემთხვევაში დამთავრდება შენი განცალკევება, რაც ბაბილონმა დაყო, შენ უკვე ეკლესია გაერთიანებას სთავაზობს. და რაც ყველაზე მთავარია, უკვე ახალ აღთქმისეულ ეკლესიას, განსხვავებით ძველი აღთქმისეულ ეკლესიიდან, გააჩნია მაცხოვნებლობითი თვისება. ანუ ჩვენ თითოეულ ადამიანებს გვაქვს იმისი შესაძლებლობა და ფუნქცია და დანიშნულება და საშუალება, რომ დავიმკვიდროთ სასუფეველი სათა. ის სასუფეველი სათა, რომელიც ჩვენი ცხოვრებით, ჩვენი ცოდვების გამო დავხშით და აი ქრისტიანობის იდეა რა არის? წარმოგიდგენთ, რომ ადამიანმა დატოვა სამოთხე, დატოვა თავისი ნებით, თავისი შეცოდების გამო. და რეალურად ღმერთმა კი არ გამოაძევა ისინი სამოთხიდან. ადამიანება საკუთარი თავი თვითონვე განაძევეს იქედან, ღმერთმა უბრალოდ სამართლიანობა აღასრულა. ამის შემდგომ ღმერთმა ისევ მისცა ადამიანებს მეორე შანსი, როცა განკაცდა და ისევ გახსდა ჩვენს მიერ დაკეტილი სასუფეველი. და მესამე შანსი უკვე აღარ გვექნება, ეს ფაქტია და ამიტომ სრულად კაცობრიობა მოუხმო ღმერთმა, ანუ თქვენ მოგეხსენებათ, სასუფეველი გახსნილია ჩვენ მის საშუალება რომ დავიმკვიდროთ ის, მაგრამ იქ შევალ თუ არა ეს ჩვენზე გამოხსნილია ადამიანური ბუნება, მაგრამ პიროვნების გამოხსნა ეს თითოეულ პიროვნებაზეა დამოკიდებული. მამა გიორგი, ოდესაც ხდება სასულიერო პირის კურთხევა, ეს დიაკონი იქნება მღვდელი თუ მთავარი იკითხება ლოცვა, რომ მასზე გარდამოვიდეს სულიწმინდა. როდესაც ხდება ნათლობა, ედება სულიწმინდის ბეჭედი. ანუ სულიწმინდა, როგორც თავად პატრიარქს უყვარს ხოლმე ამის ფრაზება, უძრულთა მკურნალი, ნაკურნალთა აღმავსებელი. თქვენ ძალიან რომ სამება განუყოფელია მამაცი და სულიწმინდა, მაგრამ მაცხოვარი განკაცებული ღმერთი ამბობს, რომ აუცილებლად სულიწმინდა უნდა მოვიდეს. რატომ ენიჭება ასეთი მნიშვნელობა განსაკუთრებული ფუნქცია სულიწმინდის მადლს? დიახ, მართალი ბრძანეთ, აი პირველ რიგში აღნიშნოს ის, რომ არსებობს ყოვლადწმიდა სამება და ერთარსება ღმერთი, ჩვენ ეს ვიცით და ისიც ვიცით საეკლესიო დოგმატის და სწავლების თანახმად, რომ ყოვლადწმიდა სამებიდან განკაცდა მხოლოდ და მხოლოდ მეორე პირი, ზეღმერთი, რომელმაც მიიღო ადამიანური ბუნება და იწოდება იგი ღმერთკაცად. შეურევნელად შეერთდა მასში ადამიანური და ღვთაებრივი ბუნება. და ანუ თუმცა ჩვენ არ უნდა მივიღოთ ისე რომ თითქოს ზეღმერთი განკაცდა და თქვა მამასა და სულს თქვა არ მიუღია მონაწილეობა ადამიანის გამოხსნაში. რა თქმა უნდა ასე არ არის. მე გაგახსენებ თქვენ როცა ფილიპე მოციქული ერთხელ ეკითხება მაცხოვარს, როცა მაცხოვარი ხშირად საუბრობს მამასთან დაკავშირებით, ვინ არის მამა შენი? და მაცხოვარი ფილიპე მოციქულს ეუბნება, რომ ფილიპე ამდენი ხანია მიცობდა ამას როგორც მისვა ამ კითხვას როგორ მისვა, ვინაიდან ვინც მე მიხილა იხილა მამაიცა, ანუ ვინც მე მიხილა იხილა მამაც. ეს იხილა სულიწმინდას, ვინაიდან არსებობს ძე მამის და სულიწმინდის გარეშე. სული თქვენ მართალი ბრძანეთ, რომ სულიწმინდის მადლი ძალიან მნიშვნელოვანია და არათუ მნიშვნელოვანია, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია თითოეული ადამიანისთვის. ნებისმიერი, ვთქვათ, ღვთელმოქმედება იქნება ეს თუ ვთქვათ, თქვენ აი მირონცხება ახსენეთ, ხო, სადაც ღვთელი ამბობს, რომ ბეჭედი მონიჭებული არ სულისაგან წმინდისა აღესრულება, ამის აღსრულება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ვინაიდან ამის გარეშე არ არსებობს ცხონება. მეცაც გეტყვით, აი ისიდორე პელოსიელეს უდეს მამა ბრძანებს, რომ სულიწმინდის მადლი მარტო მაშინ კი არ მოევლინა, თქვათ ადამიანებს, რომ იგი მარადიულად მოევლინება. თითოეული ადამიანი, რომელიც ქრისტიანულად ცხოვრობს და რომელიც ცდილობს, რომ იყოს ჭურჭელი, განმზადებული, როგორც ბრძანებს მოციქული, სულიწმინდის მადლის მისაღებად, იგი ამ მადლს მიიღებს. მაგრამ თუ კი რა თქმა უნდა ეს განმზადებელია ამისთვის, იგი ვერ იქნება ამ მადლის მიმღები. ანუ ჩვენი ცხონებისთვის პირდაპირ მნიშვნელოვანია ის თუ რამდენად მოვიხოთ სულიწმინდის მადლს. თუმცა ესეც უნდა ვიცოდეთ ჩვენ, რომ სულიწმინდის მადლის მოყვეჭა რასთან არის დაკავშირებული განწმედასთან. თუ კი ადამიანი არ განიწმინდა, იგი ვერ იქნება ამ მადლის მიმღები. შესაბამისად, ვერ იქნება ეკლესიის წევრი. აი დღეს ხშირად საუბრობენ ამასთან დაკავშირებით, რომ ეკლესიის წევრობა ეს ნიშნავს უპირველეს ყოვლისა ეკლესიურ ცხოვრებას. ისეთ ცხოვრებას, რომელიც უნდა იყოს გამოვლენილი თითოეულ ჩვენს ქმედებაში, თითოეულ ჩვენს სიტყვაში, თითოეულ ჩვენს საქმეში, აი როგორც გრიგოლ ღვთისმეტყველი ბრძანებს, რომ დასაბამ და დასასრულ ყოვლისა საქმისა და სიტყვისა შენისა ღმერთი იყავ. აი რა არის ქრისტიანობის არსი და სულიწმინდის მადლის მიღების უმთავრესი საფუძველი, რომ ადამიანმა საკუთარი ქმედების ჩადენის წინ
ყოველთვის უნდა იფიქროს, მოეწონება თუ არა მისი ქმედება ღმერთს, იქნება თუ არა მისი ქმედება ღვთის ნების შესაბამისი. ამიტომ ჩვენ ცოტა ქრისტიანობა არის ჩვენი ნების სრულ თანხმდროში მყოფა ღვთისნებასთან. ამასთან შედარებით ამავე ჩვენას წყვები იყავ ნება შენი, ვით არცა სათაშინა, ეგრეცა ქვეყანას ზედა. მამა გიორგი, ამ დღეს ტაძრები მოფენილია ხოლმე ძალიან ლამაზი ყვავილებით. რა კავშირი აქვს ყვავილებს და მცენარეებს ამ დღესთან? მინდა გითხრათ, რომ პირდაპირ კავშირი აქვს, იმიტომ რომ ზოგადად ბუნება, რომელიც თქვენ ის როი საოცარი არის ის, რომ სამთარში ბუნება, ასე ვთქვათ, კვდება, ყველაფერი იძარცვება, ვთქვათ, ყვავილისგან, ფოთლებისგან და გაზაფხულზე ისევ შეიმოსება. რომ არა მადლისული საწმენისა, ვერც ერთი ხე ერთ ფოთოლსაც კი ვერ შეიმოსავს და სიმწვანე თქვენ მოგეხსენებათ ზოგადად არის სიმბოლო სიცოცხლისა და წყარო სიცოცხლისა არის სწორედ მადლისული საწმენისა. ჩვენ აი ბიბლიაში არაერთ შემთხვევას ხვდებით, რომ აი სულიწმინდის მადლით თქვათ მოხდა ესა და ეს მოვლენა, სულიწმინდის მადლით მაგალითად ყოვლადწმინდა ღვთისმშობელში ჩაისახა განკაცებული ღმერთი. აი ამ სიცოცხლის მანიშნებელია სწორედ ის სიმწვანე, რასაც ჩვენ ტაძრებში ხვდებით, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ თუ კი ადამიანს არ ესმის შინაგანად სულიწმინდის მადლმოსილების დანიშნულება, რა თქმა უნდა, მარტო სცენარზე აპელირება, არაფერ ისევე როგორც მაგალითად ადამიანები თქვათ, აი დიდებით მაცხოვრის იერუსალიმში შებრძანებისას, იმიტომ მოდიან ხშირად ტაძარში, რომ ბზა წაიღონ, ან თქვათ ნათლისღების დროს წყალი წაიღონ. ან აღდგომის კვერცხი შეიღონ. ეს ყველაფერი, ამ ყველაფერს მაშინ ენიჭება აზრი, როცა შინაგანად ადამიანს გათვითცნობიერებული აქვს, რას დღესასწაულობს და რა არის ამ დღესასწაულის დანიშნულება და არსი. და შევახსენოთ ასევე ჩვენს მსმენელს, დარწმუნებული ვარ იციან, რომ 50 დღე აღდგომიდან მეტანიები არ კეთება, უпростоრ დასაკვებნების შვიდობით შეიწყება და სულიწმინდის მსახურებაზე უკვე ბოლოს იკითხება ლოცვები და ვიწყებთ უკვე მეტანიების კეთებას, ვიდრე ბავშვად მომავალ აღდგომას. დიახ, ნამდვილად ასეა, 50 თქვენ სწორედ აღნიშნეთ, ერგასობის პერიოდში 50 დღემდე არ კეთდება მეტანია, ნიშნად იმისა, რომ ჩვენ აღდგომის სიხარულში ვიმყოფებით. და უკვე სულიწმინდის მოფენისას წირვის აღსრულების შემდგომ იკითხება ეგრეთ წოდებული მუხლდრეკის ლოცვები, სადაც ეკლესია ერთის მხრივ მადლობას უძღვნის ყოვლადწმიდა საემბას, რომ მან ინება სულიწმინდის გარდამოსვლა და დავანება ადამიანებში და ნებულობს დღესაც, აი და მეორეს მხრივ ევედრება მას მომავალი შეწევნისთვის. აი ეს უნდა ვიცოდეთ ჩვენ, რომ აი უამრავი თქვათ არსებობს მეცნიერებები, რომელიც ისწავლიან ბიოლოგიას, გეოგრაფიას, თქვათ დედამიწის აგებულებას, კოსმოსში თქვათ ზეცაში უშვებენ თქვათ და ასე, მაგრამ თუ არ იქნება სულიწმინდის მადლი, ვერც ერთი დღე ვერ გათენდება, ვერც ერთი ღამე ვერ დაღამდება. და ეს არის უმნიშვნელოვანესი და გადამწყვეტი ფაქტორი ჩვენთვის. დიდი მადლობა მამა გიორგი, შეგახსენებთ სულთმოფენობასთან დაკავშირებით გვესაუბრებოდა სიონის საპატრიარქო ტაძრის გლოვსახური და თბილისის სემინარიისა და აკადემიური მღვდელი გიორგი ვაშალონიძე. ერთსულოვნების ეთერში კი 9 საათიანი ლოცვით რომ მოგვიახლოვდა, მომდევნო სტუმრებით მალე დაგვიბრუნდებით დაგვალოთ. ამოუჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვით არცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა,
აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპედაკნე. მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. ძალიან საინტერესო თემით გრძელდება ჩვენი გადაცემა. პოეტი მთარგმნელი ჯანა ამირეჯიბი შემოგვერთდა დილომშვიდობის სახელმწიფო ჯანა. მოგესალმებით, მადლობთ მობრძანებისათვის. როგორც ვიცით, ამ საქმიანობას ცოტა გვიან შეუტეკით. არსებობს მართალია თქვენი თარგმანები, თუმცა ეს არის პირველი პროზაული ნამუშევარი მე ნამდვილი კოკოშა. მოდით მოგვიყევით ამ წიგნის შექმნის ისტორია.
დიახ, გვიან 50 წლის ასაკში დავიწყე ლიტერატურული საქმიანობა. ძალიან გასაკვირია, მაგრამ ეს იყო პირველი წიგნი გამოვიდა პოეტური თარგმანებისა ცისფერთვალება მეფე და ამას მოყვა ახლა მე ნამდვილი კოკოშა. ეს წიგნი 5-6 წლის განმავლობაში ასე ვთქვათ იკრიბებოდა, იკინძებოდა ჩემი და ჩემი შვილიშვილის რაღაცა სიტყვა მიგების და სიტყვა პასუხის საფუძველზე. მე აღმოვაჩინე, რომ ბევრ საინტერესო რამეს ამბობდა ის. არაფრით გამორჩეული ასეთი ბავშვი, რო ვთქვათ, არ არის კოკოშა ილია, მაგრამ ერთი თავისებურება აქვს, ერთი განსხვავებული თავისებურება. ის ამაღლა და ძალიან გულუბრყვილო და ძალდაუტანებად ყვება ხოლმე თავის ამბებს, თავის განცდებს, თავის ფიქრებს. აი ბევრი ბავშვის საფიქრალზე ლაპარაკობს ხოლმე. ანუ ყველა ბავშვი ფიქრობს ასე და განიცდის. თუმცა ყველა არ ამბობს. ყველა არ ამბობს და მე ეს აღმოვაჩინე, რომ ის ამას ამბობს. რასაკის არის? ეხლა უკვე 10 წლის. როცა დაიწყეთ ეს დიალოგები? დავიწყეთ ჩაწერა, რომ დავიწყე 4 წლის იყო, მაგრამ უფრო პატარასაც აქვს რაღაცა საინტერესო რამეები ნახავი. მაგალითად ერთხელ შემოვიდა ჩემთან დილას და მითხრა, რომ მე ვარ შენზე ნაწყენი. უბრალოდ ეხა ტირილის თავი არა. და იყო ასეთი ძალიან საინტერესო რაღაცა მისგან წამოსული რაღაც უცნაურობები. მოდიში გაწყვეტნეთ, შეგიძლიათ გაიხსენოთ დიალოგი ან ამბავი, რასაც მოყვა შემდგომ ამ ყველაფრის წიგნად ქცევის იდეა. რაღაცა მხოლოდ გადაგაწყვეტინათ, რომ ეს საუბარი წიგნში გადაგეტანათ. იყო წიგნად ქცევის იდეა, მოყვა ერთ ისტორიას, რომელიც მოხდა საბავშვო, პირველად საბავშვო ბაღში მე მივიყვანე და დავტოვე და როცა მითხრეს რომ უნდა წავსულიყავი და დამეტოვებინა, მაგრამ ძალიან მალე დამირეკეს, რომ მივბრუნდი საბავშვო ბაღში, მითხრეს რომ ზეთ რა კი არა ტირის, უბრალოდ დაგეწებთ, ამბობს რომ ბებია ჩემი, მე არ დამტოვებ და ის სადღაც აქ იქნება, მე დამკარგა და გეძახდათ. ბები აქ ვარ, ნუ გეშინია. აქეთ გამშვიდობი. და ხო, აი ამ რაღაც ამ ციცების ასეთმა ამბავმა, მონათხრობმა მე ძალიან ამაღელვა და ნუ მე და კოკოშა იქიდან ჩახუტებულები წამოვედით და მე ძალიან პატარა იყო მაშინ. მე გადავწყვეტე რომ დამეწყო წერა. როგორც კი მიხვდა რომ მე ვწერდი, უკვე დამეწყო დაბრკოლება. ძალიან არ სიამოვნებდა, არ უყარ და შენ ახლა წერ და წვეტდა ჩემთან ურთიერთობა. ეს შეიძლება ითქვას, რომ ახალი ჟანრია, განსხვავებული ჟანრობრივად რა სიახლეში ხდება მკითხველი ამ წიგნში და მე თან მინდა რომ აყურებელს ვაჩვენო წიგნი. ეს ლირიკული პროზაა. გარდა ამისა, აქ ბებიისა და შვილიშვილის ეს სიტყვა მიგების რეჟიმში და ფორმატში თბილიც არის კი, სევდიანიც არის ძალიან სასაცილოც, აქ არის რაღაცა მისი სხარტი გამონათქვამებიც, მისი გულის ტკივილიანი და ბევრი რამ ხმოვანდება მის უფლებებზე. ოღონდ ეს არ არის ესე განცხადებებით გაკეთებული, უბრალოდ ის ამბობს, რომ როცა ბავშვს არ უსმენენ, ბავშვს ტკივდება შუბლი და თმები. და მე მინდა რომ შენ არ მეკცეოდ 1 მეტრიანივით, ვიდრე მე გავხდები 2 მეტრი. ეს მისი სიტყვებია. ეს მისი სიტყვებია კი. და თქვენ ამ ბავშვზე ამბობთ, რომ ის ჩვეულებრივი ბავშვია. არაფრით გამორჩეული სიტყვები. ისე ძალიან კარგი ილუსტრაციებია, აი ასე მგონია რომ თქვენი ფოტოებია გადმოხატული, ხა როგორ იყურებთ. ილუსტრაციების ავტორზეც გეტყვით აუცილებლად, ეს გახლავთ ახალგაზრდა მხატვარი, უნიჭიერესი თინა თინჩხიკვიშვილი. რომელმაც დიდი სიყვარულით და უანგაროთ და ძალიან პროფესიონალურად შეასრულა თავისი საქმე. რასაც ვკითხულობთ, ხომ გადავაურეთ თვალის არქივზე რამდენიმე საათს, რომ ეს ყველაფერი ნამდვილი ამბავი გადმოტანილი თუ რაღაცები დავუშვათ თქვენი უკვე მე ფანტაზიის და რაღაცა პროზაულობის შედეგია. ეს წიგნის 177 ნოველისგან შედგება და ცალკე
უამრავი ნამდვილი ამბავია, ბევრი ნამდვილი ამბავია. ეხლა ეს თითქმის ყველაფერი სინამდვილეს ეყრდნობა უბრალოდ. აქ არის ნოველები, რომლებიც მე გავამთლიანე სხვადასხვა სივრცესა და დროში მომხდარი ამბებისგან. აი არ შედგა ნოველად ის ამბები, რომლებსაც მე ვერ გამოუნახე ფინალი, რომლებიც ერთგვარად ვერ გამოვლასყვე. დანარჩენები, რომლებიც შევძელთ. ცხადი ეს არის მხატვრული აქსესუარებით, ასე ვთქვათ, გაფორმებული, მაგრამ ნამდვილად თვითონ ამ წიგნის თავი გმირი კოკოშა, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, როგორ შეხვდა ამ იდეას, რომ ეს ყველაფერი მისი ნაზრები, მისი სიბრძნეები გამოქვეყნებოდა და ფართო საზოგადოებაზე იკითხა? ძალიან უარყოფითად შეხვდა. ველოდი ამ პასუხს. ძალიან უარყოფითად, იმდენად რომ მე ფსიქოლოგსაც მივმართე, ხომ არ დავაზიანებდი ამით და ავიღე კონსულტაციები. მაგრამ მე ამიტომაც ის ვინაიდან Facebook-ი იყო ჩვენი ტრიბუნა, მას არ ქონდა ცდომა Facebook-თან, მაგრამ იცოდა, მას ეუბნებოდნენ, რომ ჩვენ გხედავთ, ჩვენ შენს შესახებ ვიცით. და ერთხელ მითხრა, რომ მე არ მინდა რომ ვუყვარდე Facebook-ში. მე მინდა, მე მაგალითად შორენას, რომელიც მუშაობს სკოლაში, არ აქვს Facebook-ი და მე მას უყვარვარ ნამდვილი კოკოშა. სასწორე მიდგომა. ამიტომ დაერქვა ამ წიგნს ერთ-ერთი ნოველის სათაური ამოვიდა, მე ნამდვილი კოკოშა. კოკოშას ესე იგი ძალიან სწორი შეფასება გავუკეთებია Facebook-ზე, სოციალურ ქსელზე, ამაზე ჩვენ გვისაუბრია. Facebook-ო მოიტანა ერთი რამ, როცა ადამიანს ვერ ხედავ, არ ხედავ ესე კონტაქტები, მარტივად ლანძღავ, მარტივად აგინებ, მარტივად გიყვარს, პირისპირ თულია ეს ყველაფერი გამოხატო და ამ ბავშვს ეს ყველაფერი აი ბავშვური ძალიან საინტერესო ფრაზა წავიკითხე. ანუ კოკოშა ეუბნება ბებოს. ყველაზე წერდა ჩვენ რო გავიზრდებით და წავიკითხავთ ვიტყვით აუ რა მაგარი ბებია ყავდა. ანუ როგორც ეს აღფრთოვანებულია თქვენით და ამ ყველაფრის წიგნში გადმოტანით მაინც გულის სიღრმეში. იცით რა მინდა კითხოთ, როგორ ფიქრობთ ბავშვებს კოკოშას თაობა იქნებოდა ცოტა მოზრდილით, რომელსაც მშობლები წავკითხავ, მაგალითად გამიშთა სორული ლეიდიო, შემთხვევით წავკითხო, რაღაც გარკვეულ რამ მინიშნებებს, რამეში თვითონ ბავშვებს წარმოადგენდა, წაადგება ეს წიგნი? წაადგება კი ისინი თავიანთ თავს იცნობენ აქ აუცილებლად. იმიტომ კოკოშა ამბობს რომ აი მაგალითად მასწავლებელი არ არის დამნაშავე იმაში რომ ის მასწავლებლად დაიბადა. ის ძალიან კარგი ადამიანია, უბრალოდ ეს ყველა ბავშვის სათქმელია. აი სკოლაში უნდა ისწავლებოდეს საგანის ტვენა. მე ვერ ვისწავლე ტვენა და სკოლაში და ხო ის ტვენა რატომ არ უნდა ისწავლებოდეს. ის ამბობს რომ ქრისტე არის ღარიბების და დაღლილების ღმერთი. და რომ ქრისტეს შეეძლო შესულიყო იერუსალიმში ბენტლით, მაგრამ ვირით შევიდა და ჩვენ ამაზე ეს დიალოგები აქ არის. მოკლედ ამბობს ბევრ რამეს, ისეც რაც ბავშვებს სიამოვნებით. საინტერესოა თქვენ რა მოგიტანათ ამ წიგნმა? ბევრი სიხარული მომიტანა. ბევრად უფრო სასიამოვნო იყო ამის წერის პროცესი, ვიდრე აი ახლა ის მღელვარებები, რაღაც შეხვედრები, პრეზენტაციები და მისი გაყიდვები და ასე შემდეგ. ის პროცესი იყო ძალიან სასიამოვნო და სასიხარულო და აი ჩვენ რო ვთქვით თავდაპირველად რომ მე გვიან დავიწყე ლიტერატურული საქმიანობა, ეს განაპირობა Facebook-მა. Facebook-ის აი ამ გახსნილმა სივრცემ გადამაწყვეტინა რომ ეს გამეკეთებინა და ეს იყო ძალიან სასიამოვნო პროცესი, უამრავი მკითხველი და ალბათ საპასუხისმგებლოც პირველ რიგში კოკოშას წიგნში. კი. კოკოშა თუ გიყურებს იმიტომ ის რომ გაიზრდება და წაიკითხავს. კი მოვიკითხოთ აქედან და აი დავიცი თუ არ იქნება და პროტესტი ამაზე და თუ დაითნახოთ, მე სიამოვნებით გეულდები თავად კოკოშასთან ერთად ჩვენ სტუდიაში, იმიტომ რომ მე რამდენიმე მოვისმინე თქვენ სათაურებში ნახე, მე ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო დიალოგი შეიძლება წარიმართოს მასთან სტუდიაში და ბევრი რამ ჩვენც ვისაუბროთ მისგან. წარმატებებს გისურვებთ კოკოშას მოკითხვა, ბუნებრივია, შეგახსენებთ თარგმნელი და მწერალი ქალბატონი ჯანა ამირეჯიბი იყო ჩვენი სტუმარი და ელენე ვადაჭკორია ძალიან საინტერესო გამოფენაზე იყო, ძველი ტელეფონების გამოფენა. არც მობილური არსებობდა მაშინ, არც SMS-ები არსებობდა, იყო ერთი ტელეფონი გაბმული ზარით და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. საინტერესოა, როგორ ჩაიარა გამოფენა.
თბილისში პირველი ტელეფონი 1882 წლის აპრილში აწკრიალდა. კერძო კოლექციონერებმა ხათუნა და ალექსანდრე ზუმბულიძეებმა პირველი საკოლექციო ხის წითელი ტელეფონი 1999 წელს შეიძინეს. 2015 წლის 13 ივნისის წყალდიდობამ კოლექციის ნაწილი დატბორა. დარჩენილ 54 ისტორიულ ექსპონატს კი აქ ექსპერიმენტორიუმში შეგიძლიათ გაეცნოთ. კოლექციის შესახებ ექსპერიმენტორიუმის დირექტორი თათია გაგოა გვესაუბრება. გამარჯობათ, ქალბატონო თათია, რომ გვესაუბროთ, რა კოლექცია არის ეს? თქვენ როგორც ხედავთ, ჩვენთან წარმოდგენილია 44 ძველი ტელეფონი პირველ რიგში, რასაც ვამჩნევთ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ტელეფონების ნაწილს აქვს ძალიან საინტერესო ისტორია. როგორც გითხარით საუბრის დროს, ეს არის კერძო კოლექციონერების ქალბატონი ხათუნასი და ბატონი ალექსანდრეს ზუმბულიძეების კერძო კოლექცია, რომელსაც ისინი სახლში აგროვებდნენ. შემდეგ გავეცანით ერთხელ ამ კოლექციას, ძალიან დავინტერესდით, ეს იყო 2 წლის წინ და გადავწყვეტეთ, რომ მუზეუმში გამოგვეფინა და ახლა უკვე გუშინდელი დღიდან ჩვენთან წარმოდგენილია მუზეუმში 1 კვირით ეს კოლექცია და ნებისმიერ დამთვალიერებელს, ტურისტებს, არატურისტებს, ჩვენს მოსახლეობას აქვს საშუალება რომ გაეცნონ ამ მართლა უნიკალური ისტორიების მქონე ტელეფონებს. მე რამდენიმე მათგანს გაგაცნობ და აი თქვენს დარწმუნდებით თუ როგორი საინტერესოებია. ეს ტელეფონია, ეს პირველი ტელეფონი, საიდანაც დაიწყო ამ კოლექციის შექმნა. ეს არის ხის ტელეფონი, რომელიც როგორც ვიცით ნაწარმოებია რუსეთში და 1999 წელს შეიძინა ბატონმა ალექსანდრემ ეს ტელეფონი. მაშინ 50 მანეთად, ესეც კი ახსოვთ კოლექციონერებს, რამდენად შეიძინეს კოლექციის პირველი ტელეფონი. ძალიან ლამაზი ტელეფონია, მარმარილოს ტელეფონი, იშვიათობაა ხო მარმარილოს ტელეფონი, ვერ წარმოგვედგინა. ეს არის ებრაელის კერძო შეკვეთით დამზადებული ტელეფონი, რომელიც სხვადასხვა თვითონ მეპატრონემ გადასცა საჩუქრად კოლექციონერებს, როცა გაიგო, რომ იყო ცოლქმარი, რომელსაც აინტერესებდა ტელეფონები და აგროვებდნენ მათ. ძალიან საინტერესოა ეს 2 ტელეფონი, ორივე არის ლენინის ტელეფონი, ერთი იყო მის საძინებელში განთავსებული, მეორე კი მის კაბინეტში იყო მოთავსებული და სარგებლობდა რა თქმა უნდა თავად ლენინი ამ ტელეფონებით. არის დანარჩენი ვინტაჟური ტელეფონები, რომლებიც ძალიან ლამაზია და ამეთანხმებით ალბათ. ეს არის ლავრენტი ბერიას ტელეფონი, მისი აგარაკიდან, მის აგარაკზე იყო ეს ტელეფონი განთავსებული, ბობოყვათის აგარაკზე, როგორც ვიცით. ეს არის 80-90-იანი წლების ტელეფონები, ну ესეთები ყველას გვინახავს და მეტნაკლებად გვეცნობა ეს ფერადი ტელეფონები. როგორც ვიცი, 2015 წლის 13 ივნისის წყალდიდობის დროს კოლექციის ნაწილი დაიტბორა და ამასაც რომ გვესაუბროთ, თუ გქონდათ კოლექციონერებთან ამაზე საუბარი. კი, რა თქმა უნდა, ქალბატონი ხათუნა და ალექსანდრეს სახლიც დაიტბორა, სვანიძის ქუჩაზე ცხოვრობენ ისინი და წყალდიდობამ 2015-ში რამდენიმე ტელეფონი წაიღო. გადარჩა ნაწილი, შეძლეს მათ რომ გადაერჩინათ ტელეფონების დაახლოებით 38 ტელეფონი, ზუსტად არ მახსოვს რაოდენობა და შემდეგ განაგრძეს ისევ შეგროვება და ისევ და ისევ მატებდნენ ახალ ტელეფონებს კოლექციას. აქ გვაქვს განთავსებული სტალინის ეპოქის ტელეფონები, რომლებიც იყო განთავსებული მის გარშემო მყოფი მაღალჩინოსანი, მაღალი თანამდებობის ფლობელი ადამიანების კაბინეტებში. საკმაოდ მძიმე ტელეფონია ესე ხა. ეს კონკრეტული, რომელიც ავიღე ხელში. 9 ტელეფონი არის სტალინის ეპოქის ამაგიდაზე წარმოდგენილი. თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, რატომ გადაწყვეტეს კოლექციონერებმა, რომ სწორედ ტელეფონები შეეგროვებინათ? როგორც მე ვიცი, ბატონმა ალექსანდრემ დაიწყო ჯერ კიდევ მანამ ტელეფონების შეგროვება, სანამ ქალბატონ ხათუნა შეირთავდა და პირველი ტელეფონი, რომელიც ვნახეთ, წითელი ხის ტელეფონი, იყო მის მიერ შეძენილი. შემდეგ უკვე დაქორწინების შემდეგ ქალბატონი ხათუნა შეუერთდა და უკვე ერთად გაანაგრძეს ტელეფონების შეგროვება. დამთვალიერებელს 1 კვირის მანძილზე ექნება შესაძლებლობა ესტუმროს ექსპერიმენტორიუმს და დაათვალიეროს ეს ისტორიული ნივთები. შემდგომი სტუმრობით გებრუნდებით პირდაპირ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ფაქტი მოხდა გუშინ საქართველოს საპატრიარქოში დოქტორანტ ცოტნე ჩხეიძის სადისერტაციო ნაშრომით დაცვა შედგა. მან ძველი აღთქმის წინასწარმეტყველთა სიმბოლური ქმედებების საღვთისმეტყველო ანალიზზე იმუშავა. ჩვენი სტუმრებით ბრძანდებიან ბატონი ცოტნე თავად და ასევე პროფესორი ბატონი ელდარ ბობულაშვილი. მოგესალმებით, ილოცავთ.
ეს შენთვის თავისთავად და ზოგადად ჩვენი რეალობისთვის, თანამედროვე სამყაროს ჩვენი ეკლესიის მნიშვნელოვანი ფაქტია და ის მეწყობლებს, რომ საპატრიარქოში მოხდა დაცვა ბუნებრივია. ჩვენ გუგში მქონდა სიუჟეტი ჩვენ არხზე. თავდაპირველად გვითხარი თემა, რაც მოხდა დაცვა და რატო დაინტერესდი ამ თემით და შემდგომ უკვე დეტალებზე ვისაუბროთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის, დიდი მადლობა მოლოცვისთვის. ჩემი თემა არის, როგორც სათაურიდან ძალიან ცხადად ჩანს ეს, რომ ძველი აღთქმის წინასწარმეტყველთა და სიმბოლური ქმედებების საღვთისმეტყველო ანალიზი. თავდაპირველად მინდა ყურადღება გავამახვილო იმაზე, რომ ჩემი ცხოვრების უკანასკნელი 12 წელი ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიასთან. და ის შედეგი, რაც ჩანს აქ თვითონ ამ თემაში, რითაც შედეგი ჩანს ამ სასწავლებელში ჩემი მოღვაწეობის, არის სრულად დამსახურება ამ სასწავლებლის და იმ აკადემიური პერსონალის, იმ პროფესორ მასწავლებლების და იმ გარემოსი, რაც იქ არის შექმნილი. უპირველეს ყოვლისა მინდა მადლიერება გამოვხატო სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის მიმართ, რომლის უდიდესი ავტორიტეტისა და ღვაწლის საფუძველზე დაარსდა თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში დოქტორანტურა. ასევე მინდა მადლიერება გამოვხატო თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორის პროტოპრესვიტერ გიორგი ზვიადაძის მიმართ, რომლის ლოცვა კურთხევითაც ჩავირიცხე აღნიშნულ სასწავლებელში და ძალიან დიდი დამსახურება მისი, რომ აი ამ სასწავლებელში არის მაღალპროფესიული თბილი და საქმიანი გარემო და ადამიანს აძლევს საშუალებას, რომ განვითარდეს, აიმაღლოს ცოდნა და ასევე მაღალი სულიერება მიიღოს სასწავლებელში. რაც შეეხება, რატომ გადავწყვიტე სწორედ აი ამ თემაზე მუშაობა. თანამედროვე მდგომარეობა საკვლევ საკითხთან დაკავშირებით არის შემდეგი. სიმბოლური ქმედებებისადმი მიძღვნილი კომპლექსური ხასიათის ნაშრომები, ძირითადად და არსებითად ცნობილია როგორც პროტესტანტი მკვლევრების და მართლმადიდებელი ეკლესიის გარეთ ყოფი მკვლევრების ავტორობით, რომლებიც სიმბოლურ ქმედებებს განიხილავენ საკუთარი თვალთახედვით, არ ითვალისწინებენ რა ეკლესიის აზრს აღნიშნულ ბიბლიურ ეპიზოდებთან დაკავშირებით და მათ განმარტავენ ოდენ ადამიანური ლოგიკის და ტექსტობრივი მონაცემების საფუძველზე. შესაბამისად, საჭირო იყო ისეთი ნაშრომის წარმოდგენა, რომელშიც სიმბოლური ქმედების რაობა იქნებოდა განმარტებული წმინდა მამათა ეკლესიის მამათა მოძღვრების შუქზე და აღნიშნული ბიბლიური ეპიზოდები, ასევე ეგზეგეზა და საღვთისმეტყველო ანალიზი იქნებოდა წარმოდგენილი სწორედ წმინდა მამათა განმარტებების საფუძველზე. ცოტა ბუნებრივად ჩვენ გვექნება შემდგომი კითხვები თქვენთან. ბატულარდას მინდა ვკითხო, რომელიც გახლავთ სემინარიისა და აკადემიის დოქტორანტურის ხელმძღვანელი. ბატულარდარ, ეს ფაქტი და მოვლენა ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია, რაც გუშინ შედგა და როგორ შეაფასებთ დაცვას და უშუალოდ წოდების ნამუშევარს? არა მარტო ამ მოვლენას შევაფასებ, არამედ საერთოდ დოქტორანტურის დაარსება თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში ეს არის პირველი შემთხვევა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. მანამდე არ არსებობდა ასეთი რამე თეოლოგიის ხარისხის მინიჭება საქართველოში და სწორედ უწმინდესისა და უნეტარესის ძალისხმევითა და მისი მონდომებით ჯერ 2013 წლის 13 იანვარს საერთაშორისო დაცვა შედგა და ერთჯერად მიენიჭა 10 პროფესორს თეოლოგიის დოქტორის ხარისხი და ამის საფუძველზე 2013 წლის 29 დეკემბერს იმას მარტს დაფუძნდა სადისერტაციო საბჭო და დოქტორანტურა და სწორედ მიმართულებები, ძალიან საინტერესო მიმართულებები გვაქვს ჩვენ და აი სამწლიანია სწავლება, უფასო და პირობები ძალიან მნიშვნელოვანია. გუშინ ბაბა გიორგიმ კიდეც განაცხადა, მე რომ მოვინდომა ვერ ჩავაბარებო დოქტორანტურაში, ისეთი მოთხოვნები არის. მინიმუმ 2 ენა მაინც უნდა იცოდეს მისაღებ გამოცემზე ჩაბარების დროს. ბაბა გიორგიმ ბევრი ენა იცის მართალია თანამედროვე მაგრამ ეს ისე მაგრამ უცნაურს იმას რომ ძალიან მაღალი მოთხოვნა. იმთავითო პატრიარქმა გაგვისაზღვრა რომ დღეს ერთჯერადი ერთი დაცვა ხდება, მე მაგალითად 2 დისერტაცია მაქვს დაცვილი, საკანდიდატო და სადოქტორო. დღეს ხდება და ამიტომ ცოტა გააფერყმთავდა ხარისხი დაეცა და პატრიარქმა იმთავითო მიგვითითა რომ არ მოხდეს ეს, იმიტომ რომ ეკლესია სჭირდება ეს კადრი და ამიტომ მაღალ დონეზე მოხდა და პირველი დაცვაც 2017 წლის 11 დეკემბერს მოხდა და აღსანიშნავია რომ ცოდნეს ერთ-ერთი ოპონენტი სწორედ
ირაკლი ორჟონია იყო, რომელიც პირველი თეოლოგიის დოქტორის ხარისხი მიიღო. და ძალიან საინტერესოა, რომ თვითონ მაღალი დონე იყო, იქ ესწრებოდა ბატონი აკადემიკოსი ბატონი როინ მეტრეველი და კიდეც ხაზგასმით აღნიშნა. ჩვენ ყველას ვიწვევთ, გადაღებულია თქვენი ტელევიზიის მიერ ყველა დეტალი და თვითონ მიმდინარეობის პროცესი, თქვა თუ დოქტორანტის დისერტანტის გამოსვლა, შეფასებები, ოპონენტების პასუხები, ეს არის აკადემიური სტილი. მიეცა ეკლესიას აკადემიური სტილი და ძალიან მნიშვნელოვანია და ეს არის იმ ტრადიციების გაგრძელება, რომელიც ჩვენში არსებობდა. და რა თქმა უნდა, ყველაფერი დამოკიდებული იყო თვითონ სასწავლებელში შექმნილ ვითარებაზე. უკვე დოქტორანტურის არსება განაპირობებს იმას, რომ მაგისტრატურა და ბაკალავრიატი ამაღლდეს მისი დონე. თუ ეს არ ამაღლდა და რა თქმა უნდა ეს ასე ხორციელდება და ჩვენ ნახეთ კაცი რომ დაცვას ესწრებოდა საპატრიარქო ტახტის მოსარწრე მიტროპოლიტი. დიახ, მეუფეშიო მაღალი შეფასება მისცა და ხაზგასმით აღნიშნა, რომ აი ესეთი სტილი სჭირდება დღეს ჩვენ ქვეყანას. ადრე რომ იყო ხოლმე რომ მეცნიერება იმას რელიგიას ეწინააღმდა, ეს წარსულ ჩაბარდა, არ არის ასე. პირიქით ხდება მეუშუალოდ კავშირი მაქვს და თვითონ მე ისტორიკოსი ვარ და 1990 წლის თებერვლიდან მუშაობ და მე თვითონ სასულიერო აკადემიაში ბევრი რამე ვისწავლე. ჩემი ნაშრომები ეკლესიის ისტორიაშია და ეკლესიის ისტორია საღვთისმეტყველო დარგი არის და იქ მიმდინარე არა მარტო დისერტაციები, დაცვა, ორი დისერტაცია და კიდევ სექტემბრის შემოდგომაზე გვექნება ჩვენ კიდე დაცვა. ნათელი დადასტურებაა იმისა, რომ სტილი აკადემიური დონეა და მე გადაჭრით შეიძლება ვთქვა, რომ საქართველოში 72 უმაღლეს სასწავლებელია, რამდენადაც ვიცი. აი ამ დონის დაცვა არ იქნება ნამდვილად და ეს არის ჩვენთვის ძალიან სასიხარულო. ცოტნე საინტერესოა ეს საკმაოდ რთული და საპასუხისმგებლო თემაა და საჭიროც. საინტერესოა რა დრო დაგჭირდათ ამის მოსამზადებლად და რა წყაროებზე იმუშავეთ. მართლაც საკმაოდ რთული თემა არის, იმდენად რამდენადაც განსაკუთრებულად რთულად განსამარტავი წიგნები, ამას თვითონ წმინდა მამები აღნიშნავენ, არის საწინასწარმეტყველო წიგნები ძველი აღთქმის წიგნთა შორის. ეს იყო ჩემი სამაგისტრო ნაშრომიც თემაც, თუმცა სამაგისტრო თემის მასშტაბით მხოლოდ რამოდენიმე სიმბოლური ქმედება იყო განხილული. ხოლო სადისერტაციო თემის ფარგლებში არის განხილული ყველა ძველი აღთქმის სიმბოლური ქმედება. ამდენად თუმცა თლიანად აი ამ დროს გადავთვლით 5 წლის განმავლობაში მუშაობდი ამ საკითხებზე. და როგორც საკვლევი პრობლემატიკიდან და მისი ამოცანებიდან გამომდინარე, არსებითად და იმ სასწავლებლიდან და ჩვენი შეხედულებიდან გამომდინარე, რამდენადაც მართლმადიდებელი ქრისტიანები ვართ, საკითხი მიმოვიხილეთ არსებითად წმინდა მამათა განმარტებებზე დაყრდნობით და მათი ეგზეგეზა წარმოვადგინეთ. თუმცა ჩვენ ასევე განვიხილავთ ნაშრომში თანამედროვე ბოლო დროის მკვლევართა ნააზრევსაც, ასევე რაბინთა განმარტებებსაც, რომლებიც უმთავრესწილად ნეტარი იერონიმეს ნაშრომებში არის წარმოდგენილი, თვითონ ნეტარი მამა წარმოადგენს ამ უძველეს განმარტებებს, რაბინთა განმარტებებს და ურთიერთშედარება ხდება. ეს რაც შეეხება საღვთისმეტყველო ანალიზს უშუალოდ, მაგრამ ჩვენ ტექსტოლოგიურადაც გამოვიკვლიეთ აღნიშნული ბიბლიური ეპიზოდები, ვიხედებოდით მასორეტულ ბიბლიაში, რომელიც არის ებრაულენოვანი ბიბლია მოგეხსენებათ, ასევე სეპტუაგინტაში ბერძნულენოვანი ბიბლია, ვულგატაში რაც არის ლათინურენოვანი და ასევე სხვადასხვა ინგლისურ, სლავურ, რუსულ და ასევე ძველი ქართულ ხელნაწერებშიც ვიხედებოდით. წყაროების მოპოვება თქვენ რამდენიმე ჩავუთვალეთ, თუმცა 5 წლის განმავლობაში ალბათ ძალიან ბევრი წყაროს წომა იყო საჭირო. რამდენად ხელმისაწვდომია დღეს საქართველოში, იგივე ბიბლიოთეკებში ამ წყაროების მოპოვება? აი თვითონ წმინდა მამათა ეგზეგეზა აღნიშნულ ბიბლიურ ეპიზოდებთან დაკავშირებით ქართულად ნაკლებადაა ხელმისაწვდომი. უმეტესწილად ეს არის და არსებითად არის თვითონ ბერძნული და ლათინური და სირიული წყაროები, რომლებიც ძალიან მარტივად შეიძლება თვითონ ინტერნეტში შეიძლება მოვიძიოთ.
და ელექტრონული წიგნებია უამრავი და არსებობს მათი სხვადასხვა თარგმანები, მათ შორის რუსულიც, რომელიც არსებითად არის მოსკოვის სასულიერო აკადემიის გამოცემა. ეხლა ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ბატონი ელდერი ბრძანდება ზოგადად ამ მიმართულების ხელმძღვანელი სემინარი აკადემიაში, თქვენი უშუალო ხელმძღვანელი ვინ იყო? ჩემი ხელმძღვანელი იყო მიტროპოლიტი იოანე გამრეკელი, დიახ, რუსთველი მიტროპოლიტი, რომელიც გახლავთ დოქტორი თეოლოგიის, პროფესორი, გელათის მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტი და მინდა ასევე განსაკუთრებულად მინდა აღვნიშნო და გამომჩა მისთვის ბოდიშს ვიხდი, მადლიერება მინდა გამოხატო მის მიმართ, ძალიან დიდი დახმარება გამიწია მან აღნიშნული საკითხების კვლევისას. დიახ და საინტერესოა, თქვენ მინდა დავსვა ეს კითხვა, თქვენ ამ შემთხვევაში დაიცავით სემინარი აკადემიაში, ხო არ არის შემოთავაზება, რომ ან უკვე ხო არ არის, დავუშვათ, რომ თქვენ დარჩეთ და მუშაობა განაგრძოთ. თქვენ ცოტნე გაუზიაროთ სტუდენტებს. დიახ, მე დაახლოებით უკვე არაერთი წელი არის, უკვე მესამე წელი არის, რომ სასულიერო აკადემიაში პედაგოგის გახლავართ. რა თქმა უნდა, აღნიშნული კვლევის შედეგები სალექციო კურსებში იქნება გამოყენებული და ჩვენ განვაგრძობთ თვითონ ამ თემაზეც თვითონ მუშაობას, რადგან სიმბოლური ქმედებები ასევე არის ახალი აღთქმის წიგნებშიც და განსაკუთრებით რამდენადაც ეს ქმედებები გამორჩეოდა ძალიან დიდი საკვირველებით და სალოსური ღვაწლით ჩანს აქ. თვითონ წინასწარმეტყველები იყვნენ აი ამ სალოსური ღვაწლით ჩანს აი ამ ქმედებებში და წინასწარმეტყველები ერთგვარად აი მოწამეები იყვნენ. თვითონ საკუთარ თავზე განიცდიდნენ აი ამ ძალიან ისეთ მძიმე შედეგებს, რომლებიც ებრაელთა ცოდვიან ცხოვრებას უნდა მოჰყოლოდა. მაგალითად ძალიან მარტივ მაგალითს მოვიყვან ამასთან დაკავშირებით. დრო დიდი რო კონდეს უფრო შეიძლებოდა ძალიან ბევრი საუბარი, მაგრამ ეზეკიელი თვითონ ეზეკიელს ებრძანება, რომ პური და წყალი მიიღოს ძალიან მწირი რაოდენობის საკმაოდ დიდი დროის განმავლობაში. ფაქტობრივად ეზეკიელი შიმშილობს ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და ეს წინა მოასწავებდა ებრაელთა შიმშილს და წყორვილს იერუსალიმის ალყის პერიოდში, ეს ოღონდ ბაბილონის ალყაზე არის საუბარი. თუმცა უკავშირდება ასევე რომის ალყასაც, რომის დროსაც, როდესაც მათ შემოარტყეს ალყა იერუსალიმს, მაგრამ თვითონ ხალხს განემარტებოდა უშუალოდ მათი უახლოეს მომავალთან მიმართებით. დიახ, ბატონო ელდარ, საინტერესოა აღნიშნოთ, აი ახლა უკვე წლის ბოლოა, ძალიან მეორე უკვე ახალი თაობის მიღება იქნება. რა გარემოს თავაზობს სემინარი აკადემია? მათ ვინც დაინტერესდებიან? ძალიან გარემოს, ახლა ჩვენ უკვე განაცხადი გაკეთებული გვაქვს რადიოთი, ტელევიზიით იქნება თქვენთან განაცხადი და ასევე სხვა საინფორმაციო საშუალებებით მიღება გვექნება. გარდა ამისა, ძალიან საინტერესოა, რომ ბატონმა ცოტნე აღნიშნა, რომ ენების შესახებ, ენებს ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ. არა მარტო საკრედიტო საათებში გვყავს, არამედ დამატებით ვაკეთებ ჩვენ ამას. ძველი ებრაული სპეციალისტი მოწვეული გვყავს, ლათინური ენის სპეციალისტი, ახლა გვინდა სირიულისა და ძველი სომხურის სპეციალისტი მომიწვიოთ და ჩავთოთ ამ მუშაობაში. გარდა ამისა საინტერესოა, რომ თვითონ მაღალი დონეა, თუ კი თეოლოგიის ხარისხი არ ექნება, შეუძლებელია მან ესე იგი სწავლა გააგრძელოს ჩვენს აკადემიაში. ბატონო ელდერ, საინტერესოა ასეთი ტიპის ნაშრომები რას აძლევს საქართველოს ეკლესიას? ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის იმ ტრადიციების გაგრძელება, რასაც თქვათ ათონური სკოლა ეწეოდა, გელათური სკოლა ეწეოდა და ძალიან დიდი იოანე პეტრიწის ნაშრომი ძალიან მნიშვნელოვანია. სოფლიოში რო ითარგმნეს ეს ალბათ საქართველოს უდიდესი სიმაღლეზე ავა და არის კიდე ასული და ძალიან მნიშვნელოვანია და ამის გაგრძელება არის. ის წვეტა, რომელიც მოხდა არა მარტო საბჭოთა ხელისუფლების პერიოდში, არამედ როდესაც ქვეყანა დაეცა მაგალითად გელათის მეცნიერებათა აკადემია დაარსდა 1106 წელს და იარსება მე-16 საუკუნემდე. მერე უკვე წვეტა ხდება, მერე კი სამონასტრო კერებში რაღაც მუშაობა მიმდინარეობს, მაგრამ სწორედ ამის აღორძინება არის. ანუ წამოვიდა ახალი ტალღა საგანმანათლებლო. და ძალიან მნიშვნელოვანი, აი პირადად მე ყველას ვეპატიჟები, მაგრამ არა, ეხლა ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს აბსტრაქტი გავაკეთოთ თითოეული სადისერტაციო ნაშრომის რა წვლილი შეიტანა მკვლევარმა, ჩვენმა მკვლევარმა სოფლიოს იმ დარგში.
და გაუგზავნოს შესაბამისი დარგის სპეციალისტებს მსოფლიოში. რომ ამით ესე ამ პლაგიატიზმის გამოირიცხებოდა ყველაფერი, მაგრამ არა მე ახლა ერთ-ერთი ქვეყნის ექსპერტი ვარ, სადაც ქართველები ჩადიან, იცავენ დისერტაციას და უთითებენ რაღაცებს და ზოგან გამოერკვა, რომ აქედან წაღებულ მასალებს თარგმნიან თქვა ინგლისურად, გერმანულად და ითვისებენ ძალიან. მე არ ვერ დაგისახელებთ ქვეყანას სამი პიროვნება ვარ საქართველოში, რომ იმ ქართველის ნაშრომი და ეს მე კი არა მომარჩიეს იმით განსაკუთრებული ფორმით. ჩემი ნაშრომი დაფიქსირებული იყო იქ და მთხოვეს რომ აი ერთ-ერთი ნაშრომი ამჟამად მაქვს რომ რეცენზია გავიწიო რომ რამე არ მოხდეს და აი ასე ხდებოდა. ჩვენ გვინდა სწორედ ეს გავაღვიძინოთ. საზოგადოებამ ალბათ იცის რომ საპატრიარქოში სპეციალური კომისია მღვდელმთავრები დაკომპლექტებული და სადაც ხდება საღვდელო კომისია და თითქმის აღარავის არ ხდება რომ აყურთხონ დიაკვანი თუ მღვდელი თუ მას არ აქვს სემინარი აკადემია დამთავრებული სასულიერო განათლება და თქვენ რასაც ბრძანებთ როგორი გარემოცად რა დონეც რაც ოდნე მისაუბრო ეს ძალიან იმედის მომცემია რომ ახალი თაობა სასულიერო პირების იქნებიან განათლებული განსწავლული ადამიანები. ბატონო კახა აი ძალიან მნიშვნელოვანია და სასიხარულოა რომ სწორედ სადისერტაციო საბჭოში და თვითონ სადისერტაციო საბჭოს გარდა არის 7 კაციანი ან 5 კაციანი მუდმივმოქმედი კომისია და შესულები იყვნენ მეუფე ესე იგი შიო პატრიარქის მოსაგდრე მეუფე სტეფანე მეუფე ანანია ჯაფარიძე და თვითონ მეუფე იოანე. ამის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია და საგანგებოდ მეუფე შემკიდეც აღნიშნა რომ ეს არის აი მეცნიერებისა და აი რელიგიისა და ამის ურთიერთობის ძალიან კარგი კეი. მე მინდა აღნიშნო აუცილებლად ცოტნე ეკლესიის წინაშე გაზრდილი ადამიანი ღმაბოშობიდან არის ქაშოთის სტიქაროსანი გამორჩეული თავის ამდაბლობი და ბუნებრივიც არის რომ ესეთ გარემოში გაზრდილი ადამიანი რა თქმა უნდა დაუკავშირდება თავის განათლებას და ასე თქვა ცხოვრების წესს ეკლესიას. გუშინდელმა დღემ დარწმუნებული ვარ ბატონ ცოტნეს ბევრი რამ მიცა და ეს მე ორჯერ მაქვს ასეთი სიამოვნება განცდილი ძელი 24 წლის ხარ პირველი დისერტაცია რო გავაკეთე და მეორე კიდევ სადოქტორე ხარ და ეს ალბათ არ იქნება უკანასკნელი და ჩვენი მედი გვაქვს რომ კიდევ ბევრ საინტერესო თემას შეეხებით. და ეს დღე დაახსოვდა. მნიშვნელოვანი საფეხური იყო მომავალი ძალიან წარმატებული ცხოვრების. ცოტა გილოცოთ კიდევ ერთხელ ადლოა მობრძანებისათვის და ეს რა თქმა უნდა ყველასთვის ძალიან სასიამოვნოა. მე დარწმუნებული ვარ საზოგადოება ძალიან გაუხარდა ეს ფაქტი. შეგახსენებთ ჩვენი სტუმრები გახდნენ თბილისის სემინარისა და აკადემიის დოქტორანტურის ხელმძღვანელი ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ელდარ ბუბულაშვილი, დოქტორანტი ცოტნე ჩხეიძე. მადლობა და წარმატებებს გესურვებთ. ახლა მცირე ანონსის დროა ჩვენს ეთერში და მომდევნო სტენდით დაგიბრუნდებით არ გადაერთეთ. რას ვაკეთებთ დღეს? აი რაში ყოფილა საქმე. დღეს მყავს ძალიან საინტერესო სტუმარი. დავიწყეთ. ზევიდან ხარე უნდა გამოვიდეს სლიკინა. არ გამოვიდეს სლიკინა. დამიჯერე რომ ისეთი ფერების ჰარმონია არის, რომ ეს ნამდვილად არ შეინახება. აი ჩემი ოპერატორებიც ამაში მეთანხმებიან. ამას მე ცალკე ვიმეცადინებ და პირდებით ყოველ შაბათ კვირას 11 საათზე მომამზადოთ გემრიელი კერძები ნატუკა გულისაშვილთან ერთად. გადაცემაში ჩვენი ტრაპეზი. გადაცემის სპონსორია რესტორანი არმაზის ხეობა. გადაცემის სპონსორია ბებოს ლავაში. სალამი. შენიერებაში როგორ ახლა? კარგად, თავად? თუ რაღაცა პატარა დასაფიქრებელია, თუ თვლი რომ რაღაცა არასწორად არის, აი ყველაფერზე ჩემი ჩუმი დიალოგი მაქვს სუფალთან. გარშემო დღეს ვხედავთ უამრავ აგრესიას, ძალიან დიდ ძალბოროტებას, ადამიანები მიმდინარე პრობლემების ფონზე არიან გაღიზიანებულები და თუ რაღაცა ჩვენი არ დავიტოვეთ, რითაც ჩვენ გავასაუბრებით გულწრფელად. გავიტანოთ რა ერთმანეთი მით უმეტეს რომ შეგვიძლია გვაქვს სათანადო ნიჭიერებაც ქმნით ისეთ რაღაცებს, რასაც სხვა ერი ვერ ქმნის. ყველაფერი და გამოიყენოს ალბათ ადამიანმა იმისთვის რომ რაც შეიძლება მეტი პოზიტივი მიიღოს და მეტი პოზიტივი გასცეს. მეტი რა დაგჭირდა. მარტივია თითქოს, არა? მეტი რა დაგჭირდა. სულ ყოველთვის ვამბობ ჩემ შვილებსაც ძალიან ხშირად ვისაუბრები ამაზე, რომ თუ კი რამე დადებითი ხდება ჩემს თავს, პირადად ჩემზე ვისაუბრებ, ეს ყველაფერი არის ღვთისნება. იწყება
ითვლება 59 ეტაპი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის მიერ ახალდაბადებული მესამე და შემდგომი ბავშვების მონათვლისა. რეგისტრაცია იწარმოებს საქართველოს საპატრიარქოში 17-დან 21 ივნისის ჩათვლით 12-დან 16 საათამდე. რეგისტრაციის მსურველებმა უნდა იქონიონ მშობლების პირადობის მოწმობების ასლები, ჯვრისწერისა და ქორწინების მოწმობების ასლები, შვილების დაბადებისა და ნათლობის მოწმობების ასლები, მოსანათლის 2 ფოტო 3/4-ზე, CD დისკით. საკონტაქტო ტელეფონები 593 90 0810, 558 65 11 59, 593 46 45 71. გრძელდება ჩვენი გადაცემა პიანისტი თათა ლიჩელი შემოგვიერთდა და ძალიან საინტერესო თემაზე უნდა განვაგრძელოთ საუბარი დილობშვიდობისა. მოგესალმებით. გადაცემის დასაწყისში ჩვენ აღნიშნეთ, რომ თენგიზ ამირეჯიბის სახელობის მე-7 საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი იწყება. ბევრი მუსიკალური ფესტივალი არსებობს საქართველოში და ყველას თავისი ნიშა აქვს. საინტერესოა კონკრეტულად ეს ფესტივალი რითია გამორჩეული. დილამშვიდობის პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ ყოველთვის აშუქებთ ჩემ ფესტივალს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბატონ გიზის ერწყნება, იმიტომ რომ ეს იყო ერთადერთი ადამიანი და ჩემთვის განუმეორებელი, იმიტომ რომ რას დრო გადის მეტად ხვდები მის დამსახურებას და წვლილს ქართულ მუსიკალურ კულტურაში, რაც ყველასთვის კარგად არის ცნობილი, იმიტომ რომ ნამდვილად იშვიათია ესეთი მაგალითი, ესეთი პიანისტი და ესეთი პედაგოგი, რომელმაც აღზარდა ნამდვილად თაობები და ეს პიანისტები დღეს ცნობილი პიანისტები არიან მთელ მსოფლიოში და საქართველოს სახელი გააქვს ძალიან ფართო ასპარეზზე. ამიტომ რა თქმა უნდა პირველ რიგში, იმიტომ რომ ბატონი გიზის სახელს ატარებს და გარდა ამისა მე ვფიქრობ, რომ ყოველთვის საინტერესო პროგრამაა წარმოდგენილი ახალი შემსრულებლებით, გარდა ამისა დაემატა კონკურსი, რომელიც სტარტდება ბორჯომში, ასევე ბატონი გიზის სახელობის და ებმის ფესტივალს, ფესტივალის ერთგვარი გაგრძელებაა. კონკურსს დაემატა ასევე კონცერტები და გახდა ძალიან დიდი ისეთი მასშტაბური ღონისძიებად იქცა და მე მგონი საბოლოოდ ის სახეს მიიღებს, როგორცაც ბატონი გიზი იმსახურებდა. რას აძლევს ეს ფესტივალი საზოგადოებას, რას აძლევს მუსიკოსებს და მათ შორის ახალ თაობას, რომლებიც დაინტერესებულები არიან ამ მიმართულებით? ეს რა ჩამოდიან ყოველთვის ძალიან მაღალი დონის შემსრულებლები და ჩემს მენელს საშუალება აქვს მოისმინონ ისინი, მაგალითად ალექსანდრე გინძინი, რომელიც წელს ჩამოდის პირველად დაუკრავს თბილისში და არის ძალიან ცნობილი პიანისტი და ძალიან დიდი პატივი არის ჩვენთვის, რომ ფესტივალში მიიღებს მონაწილეობას და უზომოდ მოხარული ვარ, რომ ჩემთან ერთად დაუკრავთ ფესტივალის გახსნაზე და ახალგაზრდა თაობას რაც შეეხება კონკურსი თავისთავად გულისხმობს ახალგაზრდა თაობის დიახ ახალი სახელების აღმოჩენას, ასევე მათ ხელშეწყობას. რა თქმა უნდა, გარდა ამისა, კონკურსის წლევანდელ ფესტივალში მაგალითად კონკურსის ლაურეატები ღებულობენ მონაწილეობას და ესეც ერთგვარი კავშირია და ძალიან ამაყი ვარ მე, რომ ესეთი ლაურეატები ყავს ბატონი გიზის სახელობის კონკურსს, როგორებიც წელს იქნებიან წარმოდგენილი ჩვენ ფესტივალს. როგორ ხდება მათი შერჩევა? ნებისმიერს ვისაც სურვილი აქვს, ალბათ არ შეუძლია რომ მოვიდეს. თუ მე ძალიან სურვილი მაქვს, დაკვრა არ ვიცი ასე რომ. არა, მონაწილეობის მიღება შეუძლია ნებისმიერს, მაგრამ თუ თქვენ გულისხმობთ ჯიურის მიერ მონაწილეობისას არა, ნებისმიერს აქვს მონაწილეობის უფლება და შემდეგ უკვე ჟიურის გადაწყვეტილებას რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ჩვენ ვცდილობთ, რომ ყოველთვის ვიხელმძღვანელოთ და ეს ბუნებრივად ხდება, ჟიურის წევრები ყოველთვის არიან ისეთი ადამიანები, ვინც ვითვალისწინებთ ბატონი გიზის, ასე ვთქვათ, შეხედულებებს. გემოვნებას ეს ბუნებრივად ხდება, ამაზე ჩვენ არასდროს გვილაპარაკე ერთმანეთში და მაგრამ თავისთავად ხდება, რომ ყოველთვის არის და ეს ბატონი გიზისთვის იყო ყოველთვის ინდივიდუალიზმი, ფანტაზია, შინაგანი სამყარო და საინტერესოა თუ შესაძლებელია რომ დავასახელო ჟიურის წევრები, რომლებიც შეაფასებენ
კონკურსანტებს? დიახ, წელს ჟიურის შემადგენლობაში ვიქნებით მე, ალექსანდრე გინძინი, ასევე რომელიც როგორც ვახსენე უკვე ფესტივალზე დაუკრავს და შემდეგ წამოვა და იქნება ჟიურის თავმჯდომარე და ცნობილი ჩინელი პიანისტი ჩონგ ჩაი. წინა წლებში ჟიურის წევრები გახდათ სააშა კორსანტი, ალექსანდრე ბაბაიანი, ლიანა ისაკაძე, ბატონი ნოდარშვანია, ვალერია შიუკაშვილი და ძალიან ბევრი ისეთი მუსიკოსი. საინტერესოა, როდის იწყება ფესტივალი და სად? დიახ, ფესტივალი ტარდება 17-18 ივნისს კონსერვატორიის დიდ დარბაზში. 2 დღის განმავლობაში. 2 დღე დიახ და შემდეგ გრძელდება 20-დან 25 ივნისის ჩათვლით ბორჯომში, სადაც საკონკურსო მოსმენებთან ერთად როგორც ვახსენე უკვე ჩატარდება კონცერტები ჩემი ყანჩელის სახელობის კვარტეტის დათუნა ლადაშვილის, იტალიელი პიანისტი კომპოზიტორის კორადონერის, გიგი პიანომენისა და გია იაშვილის მონაწილეობით გრაუნდ-პლაზას ბაღში ღიაცის ქვეშ და მე მგონი ძალიან ლამაზი შესანიშნავი მუსიკალური საზოგადოებასთან ბორჯომის ხეობაში ისქნება ფანტასტიკური გარემო. თქვენ ბრძანეთ ბატონი თენგიზის, იგივე ბატონი გიზის ძალიან დიდი დამსახურება ქართული ესე თქვა საფორტეპიანო სკოლის განვითარებაში და მართლა არ არსებობს დღეს უკვე ქართული დიდი პიანისტები ბატონი გიზის სკოლა რო არ გაეულოს. მე მინდა კითხოთ ასევე ქართულ სკოლაზე, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია ვამაყოთ რომ სოფლიოში ძალიან წარმატებული ქართული პიანისტები არსებობენ. და რა თქმა უნდა საქართველოშიც ქართული სკოლა რითი გამოირჩევა, რა აქვს თავის დამახასიათებელი ნიშანი თუ შეიძლება ასე ითქვას. მე ვიტყოდი პირველ რიგში დაგეთანხმებით რომ მართლა გამორჩეულია, სადაც არ უნდა წავიდნენ ჩვენი პიანისტები, მუსიკოსები ზოგადად ამ შემთხვევაში პიანისტებზე რა თქმა უნდა. მადლობა, მოგმადლა ეს ნიჭი. პიანისტები ნამდვილად ყოველთვის ყველასგან გამორჩეულები არიან და მე ვფიქრობ რომ მაინც სულიერება და რაღაცა შინაგანი სამყარო და რა თქმა უნდა მუხტი ემოციური რომელიც არის აბსოლუტურად განსხვავებული სხვა კი აი რაც ეხება რეპერტუარს, ანუ ეს არის უკვე მე-7 ფესტივალი. საინტერესოა, იცვლება ეს პერიოდულად რეპერტუარი თუ ძირითადად ერთი ჟანრის მუსიკას უსმენელი? იცით რა, ჩემი იდეა თავიდანვე იყო, რომ ყოველთვის ყოფილიყო სხვადასხვა მრავალფეროვანი სხვადასხვა ჟანრი წარმოდგენილი და არ ყოფილიყო შემოფარგლული მხოლოდ საფორტეპიანო მუსიკით, რადგან ბატონი გიზი თვითონ იყო საოცრად მრავალმხრივი მუსიკოსი. და ყოველთვის ჩვენთან წარმოდგენილია რა თქმა უნდა საფორტეპიანო მუსიკა, ასევე კამერული მუსიკა, სიმები ვოკალური და ყოველთვის ვცდილობ რომ მოვიცვათ ძალიან მრავალფეროვანი სფეროები მუსიკის წელს წლევანდელ პროგრამას რაც შეეხება 17 ივნისს პროგრამაში არის მოცარტისა და მენდელსონის ორმაგი საფორტეპიანო კონცერტი, რომელსაც შევასრულებთ მე და ალექსანდრე გინძინი, ალტერ ორკესტრის თანხლებით, დირიჟორებს მირიან ხუხუნაიშვილი, ხოლო 18 ივნისს როგორც თქვი უკვე ბორჯომის კონკურსის ლაურეატები, უნიჭიერესი ახალგაზრდა თაობა გიორგი გიგაშვილი, სანდრო სიდამონიძე, თათა მახარაძე, სალომე მოდებაძე და დიახ ძალიან მიხარია და აქვე თუ შეიძლება ვისარგებლებ და ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვის გარეშეც ეს პროექტი არ შედგებოდა, ეს გახლავთ საქართველოს კულტურის სამინისტრო, თბილისის მერია, ბორჯომის მუნიციპალიტეტი და იტალიის საელჩო საქართველოში. და თქვენ დიდი მადლობა ამ პროექტისთვის. დიდი მადლობა თქვენებისთვის წარმატებებს გისურვებთ, მართლაც საზოგადოებას მსმენელს წვინვალი მუსიკალური დღეები ველოდება, დარწმუნებული ვარ წარმატებები ჩაარვით და კონკურსანტებს წარმატებას ვისურვებთ. უღრმესი მადლობა შეგახსენებთ თენგიზ ამირეჯიბის მე-7 საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი იწყება ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი პიანისტი თათა ლიჩელი გახდა. და მცირე ანონსის შემდეგ შემოგვერთდება თეა ბურჭულაძე, რომლის ბლოგიც ძალიან გვიყვარს, მე და კახას განსაკუთრებით. ქართულად სწორად მეტყოლებას გვასწავლის. დროებით. იგივე განცდით, იგივე სულიერი აღქმით, უფრო ადვილად ვეუფლები და გახსენებაც ხელს მისწყობს იმისა, თუ რა იყო წარსულში და დღეს რა შეიძლება გავაკეთო. ხატვარი ლევან ცუცქირიძე. მან პირობითობად აქცია თავად ასაკიც, რომელიც ადამიანზე მხოლოდ გარეგან კორექტირებას ახდენს, თუ შინაგანი მზერა იგივე რჩება. ფიქრობ
უფრო ბედნიერი კაცია, ცხოვრობს როგორც შეეფერება მას. ეს შენდება რაღაცა ჩემთვის გაურკვეველი ემოციით. ეს არის ალბათ ემოცია კი, ზუსტად ემოცია. რწმენა, რომელსაც სასწაულების მოხდენა შეუძლია. პლაცებოს ეფექტი. რუბრიკაში რელიგია და მეცნიერება. პლაცებო ეს გახლავთ შთაგონება, როდესაც ადამიანს გჯერავს და გონია, რომ ეფექტი იქნება და აქვს მოლოდინი და ეს მოლოდინი უმართლდება. ეს დგას დაჯერებაზე, რწმენაზე. მედიკამენტმა, რომელსაც არანაირი რეალური ზემოქმედების უნარი არ ჰქონდა, მოიტანა გაუმჯობესებას. როდესაც წამს რომ რაღაც უშველის, ეს შველის. საყვარელი წიგნი და ციტატა. ბლიც ინტერვიუ დეკანოს დავით დელებაშვილთან. რუბრიკაში მოძღვარი. ციტატა ნოდარ დუმბაძის შემოქმედებიდან კაცი ფრესკა არ არის ერთი მხრიდან რომ უყურო. ადამიანი ქანდაკებაა, მას გარშემო უნდა შემოუროს, სადაც ლამაზია, იმ კუთხიდან უნდა შეხედოს. ასევე კვირის სხვა მნიშვნელოვანი მოვლენები კვირას. 16 ივნისს 22 საათზე ყოველკვირეულ ტელეჟურნალში ქრონოგრაფი. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში ფილოლოგიის დოქტორი ქალბატონი თეა ბურჭულაძე შემოგვიერთდა და ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. პარონიმების სწორად გამოყენება და დაშვებული შეცდომები. ჯერ პარონიმები რა არის მითხარით, სწორად გამოვიყენო. რას ნიშნავს პარონიმები, რომ მე მივხვდეთ სად როგორ გამოვიყენოთ? გამარჯობათ. პარონიმები ეს არის, მას უწოდებენ ისეთ სიტყვებს, რომლებიც ბგერობრივად გვანან ერთმანეთს. მაგალითად. ახლავე ვიტყვი, ეს მსგავსება ბგერობრივი გამოწვეული არის ხან საერთო წარმომავლობის სიტყვებით, ხან მსგავსი წარმოშობით, ხან სემანტიკური ელფერით, ხანაც შემთხვევით. ახლა კახა მიკითხა მაგალითად და ეს არის პირი, პიროვნება, ნოტა, ნოტი, პლაგიატი, პლაგიატორი, ღერი, ღერო, ცნება, ცნება, მოთხოვნა, მოთხოვნილება. აი რომელს კითხულობთ ამ ჩამოთვლით? ცნება რო სწორია ვიცი? არა, ყველა შემთხვევაში ამას ცნება სხვა არის, ცნება სხვა რა არის. თქმა უნდა, ცნება და მცნება შორის ის სხვაობა არის, რომ 10 ცნებაა თუ 10 მცნება. ესე იგი ის ფორმა, რომელიც გულისხმობს დიდაქტიკური აღზრდელობითი შინაარსის წინადადებას, ის არის მცნება. ამიტომ გაგახსენდათ თქვენ 10 მცნება, იმიტომ რომ დიდაქტიკური მნიშვნელობისა არა, თქვათ არა კაცკლა, არა იპარო, ან კიდევ ის ცნობილი დავით გურამიშვილის სიტყვები რომ გვაქვს თქვათ ესე რა ქვია, მოხევ დავითის ცნებასა. მაგრამ ცნება თვითონ არის ნებისმიერი სიტყვის მნიშვნელობა. თქვათ სიყვარულის ცნება, სიძულვილის ცნება, სამშობლოს ცნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ მათი ერთმანეთში აღრევა დაუშვებელია. სხვათა შორის აი წეღან მსგავსებაზე ვთქვით და სწორედ ეს ბგერობრივი მსგავსებაც ქმნის ხოლმე იმ აღრევას და ეს არის პირდაპირ დაკავშირებული სტილისტიკის საკითხთან. ამიტომ თუ დავსვამთ ასე საკითხს, რამდენად ჩაითვლება ეს მნიშვნელოვან შეცდომად, ენობრივ დარღვევად, პასუხი ცალსახა. რა თქმა უნდა, ეს არის უხეში სტილური დარღვევა, იმიტომ რომ ერთის მნიშვნელობას ვიყენებთ ხოლმე მეორის მნიშვნელობით. შეიძლება აზრი შეცვალოს დაკარგოს? აბსოლუტურად. პლაგიატსა და პლაგიატორს რაც შეეხება. აღეროსა და ღერი და ღერი და ღერო. აი პლაგიატი და პლაგიატორი სხვათა შორის ეს ასე ვთქვათ ჩემპიონია პარონიმების გამოყენების შეცდომების თვალსაზრისით და ბევრს ეშლება ხოლმე ძალიან. გავმარტოთ მაშინ რა არის პლაგიატი, ეს არის ლიტერატურული ან სამეცნიერო ნაწარმოების მითვისება. ზოგადად ინტელექტუალური საკუთრების მითვისება. ანუ ეს არის ქმედება თვითონ. ხოლო პლაგიატორი არის ის ადამიანი, რომელიც ამას სჩადის. მას შესაძლოა ვინც ითვისებს სხვის თქვათ ან მუსიკალურ ნაწარმოებს ან ნაშრომს, ის არის თვითონ პლაგიატორი. და რასაც ითვისებს, ის არის რასაც ითვისებს, არა, ის ნაშრომია, რასაც ქმედება არის. ამიტომ როდესაც ვამბობ, თქვათ ვინმეზე ეს პლაგიატია, არასწორი არის გამო. ეს არის პლაგიატორი, მაგრამ პლაგიატი ისჯება, თქვათ
რაღაცა ამადამ კანონით. ანუ ეს ქმედება ისჯება ამადამ. ღერი და ღეროზეც გითხარით, იმიტომ რომ ღერი და ღერო, ახლა პლაგიატი და პლაგიატორისაგან განსხვავებით ეს ქართული წარმოშობის პარონიმებია, სიტყვებია და განსხვავებული მნიშვნელობა აქვს. აი ნახეთ, ერთი ბგერით არის, ხო, სხვაობა ღერი და ღერო. მაგალითად, თმის ღერი, ასანთის ღერი, მაგრამ სიმინდის ღერო. აი, ვიცოდი. სიმინდის ღერო. ამ მსგავსი არის მოსაზღვრე და მესაზღვრე. შეიძლება ვინც იცავს ეს არის? ხო, აბსოლუტურად სხვადასხვა. რომელიც ესაზღვრება, არა? ძალიან ხშირად ირევა ხოლმე, რა კი ქართული წარმოშობის პარონიმებზე ვსაუბრობთ, მოსარჩელე და მოსარჩლე. მოსარჩელე არის ის, ვინც აღძრავს, თქვათ, რაიმე სარჩელს ვიღაცის წინააღმდეგ და მოსარჩლე არის ქომაგი, ასე ვთქვათ, ვინც ესარჩლება ვიღაცას. გამოესარჩლა სწორედ აი ეს მაცაკი. მუსიკალური ნოტია, ბუნებრივია და რაღაცა კარგ ნოტაზე დაასრულა საუბარი. აი, ჟურნალისტების მეტყველებაში ყველაზე მეტად ამისი აღრევა გვხდება ხოლმე, ნოტა და ნოტი. კახამ სწორად თქვა, ნოტი არის მუსიკალური ბგერა, მაგრამ ნოტა რა არის? ნოტა არის ერთი სახელმწიფოს მთავრობის მიერ გაგზავნილი დიპლომატიური წერილი მეორე სახელმწიფოს მთავრობას. როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ აი ამ მხიარულ ნოტაზე ვასრულებთ და ძალიან ხშირად ხდება. ამიტომ თქვი, რომ ჟურნალისტებთან, წამყვანებთან, აი საღამოს გადაცემების წამყვანებთან განსაკუთრებით. ხო, მით უმეტეს არ უნდა იყოს. თუ დავსვამთ კითხვას, მაშინ როგორ უნდა გამოვიყენოთ? ამ მხიარულ ნოტზე დავასრულებთ ამას. მაშინ გამოდის, რომ ნახეთ შინაარსობრივად როგორ იცვლება, ნოტაზე როგორ დაასრულებს, ხო? ის არის ოფიციალური წერილი სახელმწიფოსი. ასე რომ არც ერთ შემთხვევაში არ არის გამოყენება. არც ერთ შემთხვევაში მისი ასეთი გამოყენება დაუშვებელია. სხვათა შორის საინტერესო სურათი იქმნება ენაში, აი ქართული წარმოების პარონიმებთან დაკავშირებით, ზმნასთან დაკავშირებით. აი რა რისი თქმა მინდა ვთქვათ, ერთი სტრუქტურის ზმნები შეიძლება პარონიმებად გამოვიყენოთ. ნახეთ, ჯვარს აცვამს, მაგრამ აცმევს კაბას. დედაშვილს არ შეიძლება თქვა აცვამს დედაშვილს კაბას. აბა ეხლა ეს რა მე აქამდე ისე ვიცოდი და უსწორებდი მათ შორის სპექტაკლში რომ აცვამს ჩავი აცმევს სწორედ და აცვამს არ არის სწორი. უყურეთ ახლა როგორ არის მე თვითონ ვიცვამ დასაცმეს მაგრამ სხვას აცმევ. მე აცვამს ვიძახდი და მეგონა რომ ეს იყო. აცვამ მესამე პირში? არა რა თქმა უნდა. ჩაგაცვამ თუ ჩაგაცმევ? ჩაგაცმევ შენ, მაგრამ მე ჩავიცვამ. უიმე, არა და ეხლა რომ მისმენდა ჩემი კოლეგამ მსახიობის სპექტაკლში თელი ამბავი მქონდა რომ იძახდა ტექსტი ქონდა ჩაგაცმევ და ჩაგაცვამ თქო და ესე იგი შეუსწორეთ. წინა გადაცემაშიც მახსოვს შენ მე რაღაცას ამტკიცებდი და მე გადაგასწრებდი. მაშასა და მე როგორ არის? პირველი პირი თვითონ ამბობს რომ ჩაიცვამს, კი ბატონო, ახლანდელ დროში ვიცვამ, მაგრამ სხვას თქვათ კაბას აცმევს, ჩააცმევს, მაგრამ ჯვარს აცვამს. აი ამ ხრივაც განსხვავებული. კიდევ არის ისეთი ფორმები, აი მაგალითად, როდესაც მესამე ირიბი ობიექტური პირის ჩართვა და არ ყოფნა იწვევს ხოლმე პარონიმული წყვილის შექმნას. მაგალითად, ჩადის კიბეზე, მაგრამ ჩადის დანაშაულს. ხოლოდ პირის ნიშანმა არ არის ეს განსხვავებული შინაარსი, კიბეზე ჩადის, მაგრამ ჩადის დანაშაულს. ვთქვათ, დადებს ჭიქას, მაგრამ დასდებს პატივს ვიღაცას. აბსოლუტურად სხვა შინაარსის გამოწვენა დადება. და რას აკეთებ? ერთი პირის ნიშანი, ანუ ის მესამე ირიბი ობიექტური პირის ყოფნა არ ყოფნა აკეთებს ამას. მოდგამს და მოსდგამს. ნახეთ, აქ აღარ მოდგამს ფეხს ვიღაცა. მაგრამ მამა პაპისაგან მოსდგამს. კარგი, ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც დღეს განსაკუთრებით როცა აშენებებში მოწევა იგზალა ბევრგან არის გამოკლული, სულ მაინტერესებს. ნუ მოსწევთ თუ ნუ მოწევთ. ეს უკვე პარონიმიასთან ამას არ აქვს კავშირი, მაგრამ გავცეთ ამასაც პასუხი. ეს უნდა გაირკვეს იმის მიხედვით, რამდენ პირიანია და პირდაპირ ობიექტს შეიწყობს თუ არა. მოწევ შენ მას, მოწიე შენ ის. პირდაპირი ობიექტი აქვს, ამიტომ რა თქმა უნდა არ უნდა. მაგრამ მოსწია მაგიდა მოსწია, სიგარეტი მოწია. იმიტომ რომ მოსწია მან გამოსწია მაგიდა, მაგრამ სიგარეტი მოწია. კარგი, ჩვენ ნოტა-ნოტზე გქონდა გამახვილებული ყურადღება. კიდე ისეთი ძალიან ხშირად რაც გვესმის ტელევიზია იქნება, პრესა იქნება, თუნდაც თანამედროვე მწერლობა, რა არის კიდე ესეთი დარღვევა, მსგავსი ნოტა-ნოტაში? ცივილური და ცივილიზებული.
ძალიან ირევა ერთმანეთში. ეს მოგეხსენებათ. იყოს ცივილიზებული სამყარო. რა თქმა უნდა, ეს არის უცხოური წარმომავლობის პარონიმები და რა განსხვავებაა მათ შორის? ცივილური არის არასამხედრო, სამოქალაქო. ასე რომ ვთქვათ, არასაომარი და ცივილიზებული, რაც კახამ თქვა, არის ეს კულტურული ცივილიზაციასთან დაკავშირებული. ამიტომ თუ ეხლა სხვათა შორის საინტერესოა რა მხრივაც იცით გარჩევა ორ სახელმწიფოს შორის ურთიერთობაზე, როდესაც საუბრობენ, თუ ვთქვათ ყურადღება გვაქვს გამახვილებული იმაზე, რომ მათ შორის არასაომარი მდგომარეობაა და სამოქალაქო სამშვიდობოა, მაშინ ვიტყვით ამას. ცივილური ურთიერთობა, მაგრამ თუ ჩვენ გვინდა ვთქვათ, რომ კულტურული ურთიერთობა გვაქვს ცივილიზებული, მაგრამ ადამიანზე ვიტყვით ის ცივილური ადამიანია, როგორც წესი ხშირად გვხდება ხოლმე? ცივილიზებულია. ანუ განვითარებული ცივილიზაციასთან კულტურასთან მიახლოებული, არა, დაკავშირებული. აი თქვენ ახსენეთ ფეხს ვერ მოდგავს ჩვენთან, ანუ ფეხს ვერ მოდგავს თუ ფეხს ვერ მოადგავს? ვუთი არა. ეგ მოდგამს თუ მოადგავს? მოდგავს თუ მოადგავს? მოდგამს ჯერ ეს ერთი. არა, მოადგამს თუ მოდგამს? დროის მნიშვნელობით არის. ორივე შეგვიძლია. ეს არის გამოთქმა. ფეხს ვერ მოადგამს, მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ, ფეხს ვერ მოდგამს. როგორც გინდათ. რა თქმა უნდა, მან არ არის. არც პარონიმი უწყურში. და კიდევ ერთი საინტერესო საკითხი პირადად ჩემთვის. როგორ უნდა გაარჩიოს ადამიანი, ჩვენ ახლა თქვენი საუბრის მერე ძალიან კარგად გავერკვეთ ამ ყველაფერში, მაგრამ აი, როდესაც ადამიანს უნდა მაგალითად თქვას ცივილიზებული და ცივილური. როგორ უნდა მიხვდეს ამის გარჩევას უფრო პატარა ასაკში? ანუ ჩვენ ახლა საუბრობთ უკვე ზრდასრული ადამიანებისთვის, რომლებსაც ესე აზრობრივად დაუფიქრდება და გაარჩევს და აი პატარა ასაკში მაგალითად სკოლის მოსწავლეები, რომლებსაც ამის გარჩევას არ ასწავლიან და ხშირად ერევათ, იმათთან რა ვშვებით? არა მგონია ეს რთული იყოს, გეტყვით რატომ? იმ მე-6 კლასელი იქნება თუ რა ასაკისაც, მან ხო იცის რას ნიშნავს, თქვათ სამხედრო, არასამხედრო. და მან იცის კულტურულ, არა, განმარტების გარეშე წარმოუდგენელია ამისი, რაიმე წესი ამისი არ არსებობს. სიტყვების მნიშვნელობა უნდა ვიცოდეთ და იმის დამიხედეთ. სხვათა შორის მაშინ ამასთან დაკავშირებით ვიტყვი ერთ რამეს, რომ ენათმეცნიერების ინსტიტუტში 2011 წელს გამოიცა პარონიმთა ლექსიკონი. რომელიც ჩვენი ქართული მეტყველების კულტურის განყოფილების ხელმძღვანელის ქალბატონი თამარ ვაშაკიძის ხელმძღვანელობითა და რედაქტორობით გამოიცა. უნდა აღინიშნოს, რომ ეს ლექსიკონი ელექტრონული სახითაც არსებობს ჩვენს ვებგვერდზე ICG და მომხმარებელს შეუძლია ნებისმიერი სიტყვა პარონიმიასთან დაკავშირებით ნახოს, იქ მნიშვნელობაც ნახოს და მისი სწორად გამოყენება შეცვლოს. ბატონო, რომელია სწორედ დრო ამოიწურეთ თუ დრო ამოუწურეთ? თუ ზოგადად საუბრობთ, დრო ამოიწურა, მაგრამ ჩვენც დრო ამოიწურეთ, ასე შეგვიძლია. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ხო მართლა. ნაწილობრივ თავისითაც ამოიწურა. ბევრი დარჩა, რა თქმა უნდა, და იმედი გვაქვს მომავალში გავაქცევით. უღრმესი მადლობა, შეგახსენებთ ფილოლოგიის დოქტორი ქალბატონი თია ბურჭულაძე იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ დღევანდელი გადაცემა დაასრულებულია. კარგ ნოტზე დავასრულეთ. კარგ ნოტზე დავასრულეთ. სასიამოვნო წარმატებულ დღეს გისურვებთ და ორშაბათს გელოდებით, ბუნებრივია, დილის გადაცემა განთიადის საუბრად. ბედნიერ და ხალისიან შაბათ-კვირას გისურვებთ, ორშაბათამდე გემშვიდობებით, მეც. ახლომდის.